17 საათი და 17 წუთია. ქალბატონებო და ბატონებო, თხოვთ მიესალმეთ. ლაშა უჩავა, რადიო იმედსა. გადაცემის სპონსორია ფრჩხილისა და კანის სოკოს სამკურნალო ავსტრიული პრეპარატი ექსოდერილი. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას, გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. მხედველობა უპირველეს ყოვლისა. გადაცემის სპონსორია გერმანული ხარისხის ნიშნით აკრედიტებული გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია. ზუსტი და სწრაფი გენეტიკური დიაგნოსტიკა უკვე საქართველოს მოსახლეობისთვისაც ხელმისაწვდომია. გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია 2052 888. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. მოგესალმებით რადიო იმედის პირდაპირ ეთერში ტალღაზე FM 105.9. დღეს ორშაბათია და ტრადიციულად გადაცემაში ჯანმრთელობის დროა და როგორც ყოველთვის ვისაუბრებთ ძალიან აქტუალურ საკითხებზე საქართველოში და არა მარტო საქართველოში მიმდინარე პროცესებზე და დღევანდელი თემა ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო არის ჩვენი მსმენელისთვის, ვინაიდან დღეს ჩვენ ვსაუბრობთ კანის ისეთ დაავადებაზე, რომელსაც ეწოდება აკნე და რომელიც უამრავი ადამიანისთვის შეიძლება ითქვას, რომ ყოველდღიური თავის ტკივილია, განსაკუთრებით ეს შეიძლება იყოს ახალგაზრდა ასაკში, თუმცა აკნეს შეიძლება ითქვას ასევე, რომ ასაკი არ გააჩნია, რადგან ის დაკავშირებულია სხვადასხვა პრობლემებთან, ორგანიზმში მიმდინარე სხვადასხვა პათოლოგიებთან, ეს შეიძლება იყოს ჰორმონალური ფონის ცვლილებები, ეს შეიძლება იყოს სხვადასხვა სასქესო ჰორმონების, ანდროგენების მატების გამო გამოწვეული პროვოცირება სახის კანზე, თუმცა ყველაზე ხშირად აკნეს პროვოცირებას უწევს ასევე გარდატეხის პერიოდი და სწორედ ამიტომ თინეიჯერებში ბევრად უფრო აქტუალური არის აღნიშნული საკითხი და სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენი გადაცემის დღევანდელი სტუმარი გახლავთ დერამატოვენერელოგი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი, კანისა და ვენცნეულებათა ინსტიტუტის დირექტორი სამეცნიერო და სასწავლო დარგში, ქალბატონი თინა ქიტუაშვილი, რომელსაც დიდი პატივისცემით მივესალმები და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ კიდევ ერთხელ გადაცემაში სტუმრობისათვის, ვინაიდან ვიცი თქვენი დატვირთული გრაფიკის შესახებ, ვიცი ორშაბათი დღე როგორი არის სამედიცინო პერსონალისთვის და გამონახეთ დრო და მოხვედით ჩვენთან სტუდიაში სტუმრად. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მოგესალმებით, მადლობთ პირიქით მოწვევისთვის. ქალბატონ თინა, აკნე საკმაოდ გავრცელებული, ესე ვთქვათ, ფორმა არის კანის, ესე ვთქვათ, დაავადებებს შორის და ვფიქრობ, რომ მე არ ვიცი სტატისტიკა, რა თქმა უნდა, თქვენ ამაზე უკეთ ისაუბრებთ, მაგრამ ალბათ ერთ-ერთი პირველი არის მომართვიანობის სიხშირით პაციენტებისგან. თქვენ სწორად ბრძანეთ, აკნეს არ გააჩნია ასაკი, შეიძლება ნებისმიერ ასაკში გამოვლინდეს, ის კი არა ჩვილი ასაკის აკნეც კი არსებობს, ასეთი ცნება არის, მაგრამ მოზარდებში არის უფრო ხშირად და ეს არის დაახლოებით 8-დან 12 წლის ასაკი, როდესაც ის პირველად ვლინდება ხოლმე. მაგრამ შეიძლება გასტანოს 25 წლის ასაკამდე, განსაკუთრებით მამაკაცებში, რომლებსაც აქვთ სერიოზული პრობლემა, კერძოდ ჩირქოვანი ფონით მიმდინარე აკნე. აკნეს თვითონ სხვადასხვა სახე აქვს. შესაძლებელია ადამიანმა არც იცოდეს, რომ აკნე აქვს, იმიტომ რომ არის ესეთი კომედონალური აკნე, როდესაც მხოლოდ ფერის ჭამელებია თეთრი და შავი წერტილების სახით სახეზე, ეს განსაკუთრებით აქვთ ხოლმე დასაწყისში მოზარდთა ასაკის ესე 12-13 წლის ასაკისთვის და შემდეგ შესაძლებელია ისე გაქრეს, რომ არ განვითარდეს მისი ანთებითი ფორმა. აი, როდესაც ანთებითი ფორმა, მაშინაა ზუსტად, როდესაც მოზარდი ახალგაზრდა ნერვიულობს, მას უნდა რომ ზუსტად ამ ასაკში იყოს ლამაზი და აი აქ ეს საძაგელი ასე ვთქვათ, ეს საძაგელი ფერის მჭამელები და სულის მჭამელები, როგორც ჩვენმა ერთმა პროფესორმა ქალბატონმა ეთერი ბოცვაძემ თქვა, სულს ჭამენ ამ ახალგაზრდებს. ნუ მინდა გითხრათ, რომ აქ სხვადასხვა ფორმა არის სიმძიმის მიხედვით, მსუბუქი, საშუალო სიმძიმის და მძიმე. ნუ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მძიმე ფორმა, როდესაც არის
დიდი და ღრმა წითელი ელემენტები, მტკივნეული და სახის გარდა ჩათრეულია ზურგი და გუმკერდის სარეც. მე მსმენელს შევახსენებ ჩვენი ტელეფონის ნომრებს, ეს გახლავთ 292 11 88 და 292 11 99. თქვენ შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ და დაგვისვათ თქვენთვის საინტერესო კითხვები, ასევე შეგიძლიათ თქვენი კითხვები მოგწეროთ Facebook გვერდზე რადიო იმედი და ასევე გვიყუროთ ლაივში ვიდეო პორტალზე my.video.g და imedi.g. და ესე ამბობენ რომ აკნე არ არის მძიმე დაავადება, თუმცა მას შეუძლია გაგვიფუჭოს გუნება განწყობა. თუმცა თქვენ ახსენეთ რომ არსებობს რა თქმა უნდა მძიმე ფორმებიც, რომელმაც ერთგვარი კვალი შეიძლება დატოვოს შემდგომში კანზე და ეს იყოს შეიძლება იგივე სახის კანი, რომელიც უფრო ფაქიზი არის და ჩვენი ესთეტიურობისთვის ესე ვთქვათ დიდი მნიშვნელობა აქვს ხოლმე ამას. მაგრამ ძირითადი გამომწვევი მიზეზები რა შეიძლება იყოს აკნესი? დაგეთანხმებით, რომ აკნე მხოლოდ და მხოლოდ იმ მომენტში არ არის საინტერესო, როდესაც ის არის გამწვავებული და როდესაც გვაქვს სახეზე ისეთი უსიამოვნო გამონაყარი, არამედ ის ტოვებს გარკვეულად წვაკ, ჩვენ გვაქვს ესეთ კვალს, ჩვენ გვაქვს ესეთი ცნება პოსტ-აკნე, როდესაც სახეზე რჩება ნაწიბურები, ატროფირებული, ან პირიქით ჰიპერტროფირებული, სახის კანი ხდება რელიეფური, ის არ არის თანაბარი სიმაღლის, არ არის სადა და ლამაზი, ასე რომ ესთეტიურ პრობლემებს კარგავს, ტოვებს შემდგომ და უკვე არა მხოლოდ კურნალობა, არამედ გარკვეული კოსმეტიკური ჩარევებიც არის ხოლმე საჭირო. ამიტომ ჩვენი კურნალობა და საერთოდ ჩვენი მიზანდასახულობა უნდა იყოს, რომ აკნეს ისე ვუმკურნალოთ და ისე მოვუაროთ, ისე გადავიტანოთ ის პერიოდი, როდესაც ჩვენ გვაქვს აკნე, რომ არ დარჩეს რაიმე კვალი. პირველ რიგში, აი მოზარდებს მინდა გავაფრთხილო თქვენი საშუალებით, რომ მოზარდები გავაფრთხილო, რომ მათ არ უნდა მოკიდონ ხელი და არ უნდა ეცადონ, რომ თვითონ გამოადინონ რაღაც შიგთავს, რომელიც აკნეს შემთხვევაში ცხიმგროვების სახით არის. დიახ, ისინი აღწევენ ამით დაავადების გამწვავებას, ანთებითი ფორმების გამოწვევას და ზუსტადაც სიმძიმე ანთების სიღრმეს და სიმძიმეს ახლავს ხოლმე ზუსტად ამ ტიპის გართულებები და კვალსაც ესეთი აკნე ტოვებს. რაც შეეხება მეორე კითხვასაც თქვენ მკითხეთ, ეტიოლოგიურ ფაქტორად თუ პირდაპირ ეტიოლოგიაზე ვისაუბრებთ, ამ შემთხვევაში გარკვეული ბაქტერიები თამაშობს როლს, რომელიც სახეზე ბუდობენ. ეს არის ძირითადად პროპიონბაქტერიუმ აკნეს, რომელიც ასაც უყვარს ოფთმის ფოლიკულის შესასვლელი და იქ ზის, თუმცა ის ყოველთვის არ იწვევს ანთებას. არის სტაფილოკოკები ეპიდერმალური, რომელიც ასევე სახეზე არიან და ესეც ჩვეულებრივი ისეთი უბნებელი სტაფილოკოკები, რომლებიც ჩვენთან ცხოვრობენ, თუმცა არის კიდევ გამომწვევი ოქროსფერი სტაფილოკოკი, რომელიც შედარებით მძიმე ფორმის იწვევს აკნეს. ეს ეტიოლოგია, მაგრამ თქვენ დასაწყისში ვეთქვით, საუბრის დასაწყისში, რომ გარკვეული ენდოკრინული ძორები შეიძლება იყოს ფიზიოლოგიური, რომელიც სქესობრივი მომწიფების პერიოდს ემთხვევა, ან და პათოლოგიური, როდესაც გარკვეული ცვლილებები და პათოლოგია გვაქვს სასქესო ორგანოების მხრივ. დიახ, და რა პათოლოგიები შეიძლება იყოს ეს და რა პრევენციული ღონისძიებები შეიძლება ჩატარდეს, სწორედ ამის შესახებ ჩვენ უკვე მომდევნო ჩართვაში ვისაუბრებთ. მე კი აქვე შეგახსენებთ ისევ ტელეფონის ნომერს, ეს გახლავთ 292 11 88 და 292 11 99. ჩვენ რამოდენიმე წუთში რეკლამის შემდგომ დაგიბრუნდებით, თემა ძალიან საინტერესო არის, ასე რომ არ გადაართოთ გვისმინეთ. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. რა უნდა ვიცოდეთ წნევის შესახებ? ან შემოგიტია ჩაკიკმა? თუ აქტივდათ ხერხემალი ან ვერ შველით სახსრების ტკივილს? გაქვთ ალერგიული რეაქცია საკვების მიმართ? ნებისმიერ სამედიცინო თემაზე პროფესიონალი ექიმის რჩევები. ყოველ შაბათს 17 საათსა და 17 წუთზე ლაშა უჩავა რადიო იმედზე. გადაცემის სპონსორია ფრჩხილისა და კანის სოკოს სამკურნალო ავსტრიული პრეპარატი ექსოდერილი.
გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას, გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. მხედველობა უპირველეს ყოვლისა. გადაცემის სპონსორია გერმანული ხარისხის ნიშნით აკრედიტებული გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია. ზუსტი და სწრაფი გენეტიკური დიაგნოსტიკა უკვე საქართველოს მოსახლეობისთვისაც ხელმისაწვდომია. გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია 2052 888. რადიო იმედის ეთერშია რეკლამა. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი მთლიანად გადადის კატარაქტის ფემტოწამობრივი ლაზერით მკურნალობაზე. ოფთალმოლოგიური ინდუსტრიის ეს უკანასკნელი მიღწევა უზრუნველყოფს მაქსიმალური მხედველობის მიღებას რამდენიმე საათში. მხოლოდ ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ტელეფონი 223 123. კროკობეტზე სამეფო ბინის თამაშები დაიწყო. დააგროვე ბილეთები სპორტში და სლოტებში განთავსებულ ფსონებზე. გაზარდე მოგების შანსი პირველ დეპოზიტზე მიღებული 10 ბილეთით და მოიგე 5 სამოთახიანი ბინა კიკვიძის ბაღთან. krokobet.com გაერთე უსასრულოდ. იმისთვის რომ აღმოაჩინო შენი სამშობლო, ავტომობილი გამართული უნდა გქონდეს. შეიძინე სონაქსის ავტომობილის მოვლის საშუალებები და მიიღე 20%-იანი ფასდაკლება. თეგედა, შენთან ერთად საქართველოსთვის. 226 44 44. ნევროზალი მოგიხსნით ამ პრობლემებს. უხასიათობა, შფოთვა, ნევროზი, მოუსვენრობა, გაღიზიანება, ძილის მოშლა, ემოციური დაძაბულობა და სტრესისგან გამოწვეული სხვა ნებისმიერი მდგომარეობა. ნევროზალი მოგიხსნით სტრესთან დაკავშირებულ პრობლემებს და დაგიბრუნებთ ცხოვრების ხალისს. ნევროზალი დამზადებულია საფრანგეთში. გამოყენების წინ გაეცანის ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. საუკეთესო პირობები ბაზის ბანკისგან. იპოთეკური სესხილარში მხოლოდ 7.77%-დან, ეფექტური 9.3%-დან. შეიძინეთ, ააშენეთ, გაარემონტეთ თქვენი ოცნების სახლი ბაზის ბანკის იპოთეკური სესხით. გახდი ექსპერტი ლიდერბეტზე. არ გამოტოვა შესაძლებლობა მიიღო ბინა ბათუმში უფასოდ. დიახ, სრულიად უფასოდ. თუ ხარ სპორტის მოყვარული და გჯერა შენი შესაძლებლობების, მაშინ ეს შენი აქციაა. შეადგინე უფასო ბილეთები ყოველდღიურად. გააკეთე სწორი პროგნოზი და გახდი ექსპერტი ლიდერბეტზე. მიიღე წელი 150,000 ლარიდან და სუპერპრიზები: 4 iPhone X, 4 MacBook და 4 ბინა ბათუმში. ლიდერბეტი, შენი შესაძლებლობების სამყარო. ისარგებლეთ ფინკა ბანკის ავტოსესხით და მარტივად მიიღეთ 25,000 ლარამდე თანხა მეგობარი ავტომობილისაგან. შეავსეთ ონლაინ განაცხადი და 30 წუთში აიღეთ ფინკა ბანკის ავტოსესხი. დაგვირეკეთ ფიფქი 49 49. იმისთვის რომ აღმოაჩინო შენი სამშობლო, ავტომობილი გამართული უნდა გქონდეს. შეიძინე მიშლენის ჯგუფში შემავალი ევროპული ბრენდი რაიკენის საბურავები უსასრულო გარანტიით თეგედაში და ნებისმიერი დაზიანების შემთხვევაში დაიბრუნე 80%-მდე თანხა ან აღადგინე საბურავი უფასოდ. თეგედა, შენთან ერთად საქართველოსთვის. 226 44 44. ტექ დათვალიერება გიწევთ? დაზღვით ავტომობილი მარტივად და სწრაფად PSP დაზღვევაში და მიიღეთ საჩუქრად ტექ დათვალიერება ყოველგვარი დამატებითი ხარჯების და შეზღუდვების გარეშე. PSP ავტოდაზღვევა, ყველაზე კომფორტული ავტოდაზღვევა. ითამაშე კრისტალ ბეტზე ჩემპიონთა ლიგისა და ევროპა ლიგის კვირებში. დააგროვე გათამაშების ბილეთები და მოიგე 9 Toyota Prado-დან 1 და 300,000 ლარიანი საპრიზო ფონდის წილი. კრისტალ ბეტი, უდამ ნომერი 1. კომპანია მითანა, ლიდერი საქართველოს ხორცპროდუქტების ბაზარზე, გთავაზობთ სიახლეს. ნახევარ ფაბრიკატები, ხინკალი ქალაქური და მთიულური, ბლინები ხორცით, ყველით და კარტოფილით, პელმენებით სიმბირული და კლასიკური, აგრეთვე ქათმის ნაგეთსები და მინიჩებურები. ირჩევთ მითანას, ირჩევთ ხარისხს. 233 159 რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. გაიგეთ ვინ გირეკავთ. მობილური ნომრების ბაზა nomrebi.com. რადიო იმედის პარტნიორი სოციალურ ქსელებში. nomrebi.com. არასრული საათის სპონსორია ტეტესეპტი.
უნდა ვიცოდეთ წნევის შესახებ, ან შემოგიტია ჩაკიკმა. თუ აქტივდათ ხერხემალი ან ვერ შველით სახსრების ტკივილს. გაქვთ ალერგიული რეაქცია საკვების მიმართ. ნებისმიერ სამედიცინო თემაზე პროფესიონალი ექიმის რჩევები. ყოველ შაბათს 17 საათსა და 17 წუთზე ლაშა უჩავა რადიო იმედზე. გადაცემის სპონსორია ფრჩხილისა და კანის სოკოს სამკურნალო ავსტრიული პრეპარატი ექსოდერილი. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. მხედველობა უპირველეს ყოვლისა. გადაცემის სპონსორია გერმანული ხარისხის ნიშნით აკრედიტებული გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია. ზუსტი და სწრაფი გენეტიკური დიაგნოსტიკა უკვე საქართველოს მოსახლეობისთვისაც ხელმისაწვდომია. გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია 2052 888. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. კიდევ ერთხელ მოგესალმებით რადიო იმედის ერთ-ერთში ტალღაზე FM 105.9. დღეს ორშაბათია და გადაცემა 17-17-ის დროით ჯანმრთელობის დრო არის და ვსაუბრობთ ძალიან აქტუალურ საკითხზე. ეს გახლავთ აკნე, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ ერთი შეხედვით მარტივი გამოსათქმელია, ერთი შეხედვით მარტივი მოსავლელია, მაგრამ რა თქმა უნდა ვიცოდეთ მისი გამოწვევი მიზეზები და გარდა ამისა, მისი სწორი მკურნალობა იმისათვის, რომ ჩვენ არ დავაზიანოთ ჩვენი კანი და სწორედ ამ თემებზე სასაუბროთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, ექიმი, დერამატოვენეროლოგი და კანისა და ვენსნეულებათა ინსტიტუტის დირექტორი სამეცნიერო სასწავლო დარგში ქალბატონი თინა ქიტუაშვილი, რომელსაც კიდევ ერთხელ მივესალმებით და დიდი მადლობა მინდა გადაუხადო გადაცემაში სტუმრობისათვის. და ვინც ახლა შემოგვერთ და ვიტყვი იმას, რომ ჩვენ ვისაუბრებთ მოკლე მიმოხილვა გავაკეთეთ, ესე ვთქვათ, თუ რა გამოწვევები შეიძლება იყოს აკნესი და რომ ის ძირითადად, ესე ვთქვათ, თინეიჯერულ ასაკში არის, თუმცა მას როგორც აღნიშნეთ, ასაკი არ გააჩნია და შეიძლება იყოს უკვე ზრდასრულ და მათ შორის ხანდაზმულ ასაკში და ასევე როგორც ქალბატონმა თინამ აღნიშნა, არსებობს ჩვილ ბავშვთა აკნეც მათ შორის. და კონკრეტულად გამოწვევ მიზეზებზე რომ შევაჩეროთ ქალბატონო თინა ყურადღება, ანუ ერთ-ერთი ჩვენ დავასახელოთ, რომ ეს შეიძლება იყოს ჰორმონალური დისბალანსი მიმდინარე ორგანიზმში, როგორც ფიზიოლოგიური, ასევე უკვე პათოლოგიური ცვლილებები. ფიზიოლოგიური ეს იგულისხმება თინეიჯერული ასაკი, თუმცა პათოლოგიური უკვე ზრდასრულ ასაკში. ამ შემთხვევაში მომართვიანობა პაციენტის არის პირდაპირ თქვენთან აკნეს გამო, თუ შესაძლებელია იყოს იგივე ვთქვათ ან გინეკოლოგისგან, ან ენდოკრინოლოგისგან მიმართულება დერმატოლოგთან. იცი რა, მე ვფიქრობ, როდესაც გამოვლინება პრობლემის პათოლოგიური პროცესის არის კანზე, რა თქმა უნდა კანის ექიმმა, ანუ დერმატოლოგმა დასვას დიაგნოზი. იმიტომ რომ მე მქონია შემთხვევები, როდესაც თქვათ ზურგის არეში არის ფოლიკულარული კერატოზი, არის ასეთი დაავადება, ძალიან იშვიათი დაავადება, რომელიც ვერავითარ შემთხვევაში გინეკოლოგს ნანახი ვერ ექნებოდა. იმიტომ რომ ეს არის საკმაოდ იშვიათი დაავადება და სამწუხაროდ ის სამკვირიანი კურსი კურაციის, როცა მკურნალები სწავლობენ დერმატოლოგიას, არ არის საკმარისი იმისათვის, რომ ყველა დაავადება ნახოთ. აი ასეთ დაავადებას მკურნალობდა მაგალითად როგორც აკნეს. ასე რომ დიაგნოსტიკა, აი ეს ერთმნიშვნელოვნად არის დერმატოლოგის და რა თქმა უნდა, რადგანაც ეს დერმატოლოგიური პრობლემა არის მკურნალობა ასევე დერმატოლოგის. თუ ჩვენ გვაქვს რაიმე პათოლოგიური გადახრა, რომელიმე ორგანოთა სისტემის მხრივ ონკოლოგიური, ენდოკრინოლოგიური, ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ჩვენ გვჭირდება კვალიფიციური მიდგომა ენდოკრინოლოგის თუ გინეკოლოგის და ჩვენ პაციენტს ვაგზავნით საკონსულტაციოდ ამ სპეციალისტებთან. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს არის დერმატოლოგიური პრობლემა და დერმატოლოგმა უნდა უმკურნალოს. არის უამრავი
ათასობით სამკურნალო საშუალება და კოსმეტიკური საშუალებები, რომლებიც გამოიყენება აკნეს მოსავლელად ან აკნეს სამკურნალოდ. Აი იქიდან რომელია მიზან მიმართული კურნალობა. Აი ამ სიტუაციაში, კონკრეტულ სიტუაციაში, რომელია უფრო უკეთესი საშუალება, ეს უნდა არჩიოს, რა თქმა უნდა, დერმატოლოგმა, იმიტომ რომ რიგ შემთხვევაში მსუბუქი ფორმის დროს ჩვენ გვჭირდება მხოლოდ კანის მოსავლელი საშუალებები, ეს იქნება დასაბანი და ცხიმის მარეგულირებელი საშუალებები და როდესაც მწვავე ანთებოგო შეიძლება ანტიბიოტიკოთერაპია და არის ესეთი პრეპარატი იზოტრეტინოინი, რომელიც მძიმე ფორმის პაძოვანი აკნეს შემთხვევაში გამოიყენება, შეიძლება ისიც კი იყოს დანიშნული. ანუ კურნალობის, ასე ვთქვათ, რამდენად ძლიერი კურნალობა, რამდენად რთული კურნალობა არის საჭირო და რა ტიპის კურნალობაა საჭირო, ეს არის, რა თქმა უნდა, დერმატოლოგის მიერ ასარჩევი და განსაზღვრელი. დიახ, მე შევახსენებ მსმენელს კიდევ ჩვენ ტელეფონის ნომრებს, ეს გახლავთ 292 1188 ან 292 1199. თქვენ შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ აღნიშნულ ნომრებზე და დაგვისვათ თქვენთვის საინტერესო კითხვები. და ქალბატონ თინა, ხშირ შემთხვევაში ჩვენ ვსაუბრობთ ახლა ჰორმონალურ, ვთქვათ, დისბალანსზე ორგანიზმში და მისგან გამოწვეულ აკნეზე. თუმცა ხშირ შემთხვევაში შეიძლება აკნეს გამომწვევი მიზეზი ეს იყოს ვთქვათ, ფსიქოემოციური სტრესით, ან რაღაც მექანიკური გაღიზიანება სხვადასხვა, ვთქვათ, საშუალებებით, იგივე მაკიაჟით, ხო, ეგრეთ წოდებული, ან სხვადასხვა დასაბანი საშუალებებით. ნუ ამ დროს ფაქტია, რომ ვთქვათ, ხდება პროვოცირება და არა, ვთქვათ, დაავადების წამოსვლა, ხო? არა, ეს იგივე დაავადების ერთ-ერთ პათოგენიზადგან არის მედიკამენტოზური, მაგალითად, ასტეროიდული აკნე, ცნებადია. არის ექსკორიაციული აკნე, როცა ფსიქოგენური დარღვევა და რა თქმა უნდა, ხელით აღიზიანებს პაციენტი ამას, თუმცა აქ არის ნიუანსები. მაგალითად, თითოეული მათგანი კლინიკურად განსხვავდება ერთმანეთისგან. მაგალითად, ექსკორიაციული აკნეს დროს ჩვენ საერთოდ არ გვაქვს ზოგჯერ კომედონი და გვაქვს მხოლოდ და მხოლოდ ეროზიები, რომელიც ექსკორიაციები, რომლებიც პაციენტმა თვითონ განავითარა. დაგვეუბნება, რომ იქ არის რაღაცა, ვთქვათ, ცხიმი და რაღაც ქსოვილებს აზიანებს და შესაბამისად იმ კანის ნაგლეჯები ამოაქვს ამ სამწუხაროდ ამ ეროზიებიდან. არის მედიკამენტოზი, როგორც გითხრა და ის სწორედ სტეროიდულ აკნეზე თუ გავჩერდებით, მას ახასიათებს თანაბარი ტიპის გამონაყარი და ესენი ძირითადად არის პაპულები და პუსტულები წითელი ფორმის, ანუ ჩირქოვანი ელემენტები და კანის ზედაპირიდან წამოწეული ელემენტები, რომელსაც აქვს ერთნაირი რაღაცა სტრუქტურა და კომედონები უფრო ნაკლები. აი მოზარდ აკნეს დროს კომედონებია, რომელიც ერთ-ერთი ზუსტად განსაზღვრელი ნიშანია სხვა ტიპის გამონაყრისაგან, მაგალითად, სახეზე შესაძლებელი იყოს როზაცია, არის ესეთი ვარდისფერი ფერის ჭამელი, რომელიც შუახნის ასაკის ადამიანებისთვის არის დამახასიათებელი. არის კიდევ სებორეა და ასე შემდეგ, რომელთა კლინიკა განსხვავებულია. აი კომედონები ზუსტად ეს არის თეთრი და შავი ფერის ჭამლები, რომელიც საუბრის დასაწყისში ვთქვით, რომლებიც არის ტიპიური მოზარდთა აკნეს შემთხვევაში. სანამ დიაგნოსტიკაზე გადავალთ და ვთქვათ, როგორ უნდა მოხდეს გარჩევა თუ საიდან არის წამოსული აღნიშნული აკნე და რომელ სპეციალისტთან უნდა მოხდეს გადამისამართება პაციენტის. თქვენ ახსენეთ, რომ ხშირ შემთხვევაში არის ეს სახეზე აკნეს გამოხატულება, მაგრამ არის ზურგზეც. თუ შეიძლება, ვთქვათ, გარდა სახისა და ზურგისა სხვადასხვა ნაწილზე იყოს ორგანიზმის გამოხატული აკნე, ისე რომ, ვთქვათ, პაციენტმა საერთოდაც ვერ მიხვდეს და თვითონ ვერ დაარქვას ამას აკნე, რაც ხშირ შემთხვევაში დამეთანხმებით ალბათ, რომ ქართველებს ჩვევიათ თვით დიაგნოსტირება. იცით რა, ჩვენ თუ განვიხილავთ, რომ აკნე ეს არის ცხიმოვანი ჯირკვლების ანთება,
მისი ლოკალიზაცია არის ზუსტად იქ, სადაც ჭარბი რაოდენობით გვაქვს ჩვენ სხეულზე ცხიმოვანი ჯირკვლები. ეს არის სახე და გულმკერდის და ზურგის ზედა მესამედი. ასე რომ ეს არის ტიპიური ლოკალიზაცია აკნესი და როგორც წესი აქ ლოკალიზდება, თუმცა რიგ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს მთელი ზურგი ჩათრეული ხოლმე და ასეთ შემთხვევაში უნდა ვეძებოთ მიზეზი, რაიმე სერიოზული მიზეზი, იგივე ენდოკრინული დარღვევა ხომ არ გვაქვს. როგორც წესი მოზარდთა აკნე არის უფრო სახეზე ხოლმე და ერთეული გამონაყარის სახით ზუსტად ამ გულმკერდის და ზურგის ზედა მესამედში. თუ ეს არის ასაკი, ჩვეული ასაკი და ეს არის თინეიჯერული ასაკი, რომელიც 19 წელს მოიცავს, ხო? ამინა 13-დან 19 წელს მოიცავს. ასეთ შემთხვევაში ჩვენ კლინიკურად გვაქვს უფრო კომედონალური აკნე და დიდად გამოკვლევა საკვერცხების ეკოსკოპი ან ჰორმონალური წვრების, სიხშირე ჰორმონების განსაზღვრის, კერძოდ ანდროგენების განსაზღვრის აუცილებლობა არ არის. მაგრამ თუ მოგვიანებით გვაქვს და ანთებითი ფორმებია, ჩვენ აქ რა თქმა უნდა ვეძებთ სხვა პათოგენეზურ მექანიზმებსაც. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ რამოდენიმე წუთში ისევ რეკლამის შემდგომ დაგიბრუნდებით, მცირეხნიანი პაუზის შემდგომ, ასე რომ არ გადართოთ, გვისმინეთ, ვინაიდან თემა ძალიან საინტერესო და აქტუალური არის და შეგახსენებთ აქვე ისევ ტელეფონის ნომრებს, ეს გახლავთ 292 1188 ან 292 1199, ასევე გეტყვით, რომ კითხვების გამოგზავნა შეგიძლიათ Facebook გვერდზე რადიო იმედი, სადაც უკვე რამოდენიმე კითხვა არის მოსული და რეკლამის შემდგომ უკვე დავსვავთ ამ შეკითხვებს, ასე რომ დაგველოდეთ დროებით. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. რა უნდა ვიცოდეთ წნევის შესახებ? ან შემოგიტია ჩაკიკმა? თუ აქტივდათ ხერხემალი ან ვერ შველით სახსრების ტკივილს? გაქვთ ალერგიული რეაქცია საკვების მიმართ? ნებისმიერ სამედიცინო თემაზე პროფესიონალი ექიმის რჩევები. ყოველ შაბათს 17 საათსა და 17 წუთზე ლაშა უჩავა რადიო იმედზე. გადაცემის სპონსორია ფრჩხილისა და კანის სოკოს სამკურნალო ავსტრიული პრეპარატი ექსოდერილი. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას, გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. მხედველობა უპირველეს ყოვლისა. გადაცემის სპონსორია გერმანული ხარისხის ნიშნით აკრედიტებული გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია. ზუსტი და სწრაფი გენეტიკური დიაგნოსტიკა უკვე საქართველოს მოსახლეობისთვისაც ხელმისაწვდომია. გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია 2052 888. როგორ გაიარეს ზეზვამ და მზიამ გზა კოცონიდან ბლენდერამდე და ჩოფერამდე. დიდი ქართველების ჭურჭლის ასლები, სუფრები, ხელნაწერები, მენიუები, ქართული გასტრონომიული კულტურა, გუშინ და დღეს. ვინ არიან გასტროტურისტები? თანამედროვე ქართული რესტორნების მენიუ და როგორ არ უნდა გადაყლაპოს გლობალიზაციამ ქართული ტრადიციული სუფრა. ყოველ 4 შაბათს 13 საათზე რადიო იმედის დღის არხის ეთერშია გადაცემა გასტრონომია ესმაკუნჭულიასთან ერთად. გადაცემის სპონსორია ხორცპროდუქტებისა და ნახევარფაბრიკატების მწარმოებელი კომპანია თინა. უნდა კარგავ დროს. საქართველოს უნივერსიტეტი აცხადებს მიღებას სამართალმცოდნეობის საბაკალავრო პროგრამაზე, რომელიც სტუდენტებს თავაზობს პრესტიჟულ საერთაშორისო კონკურსებში მონაწილეობას და ფინანსებით. სამართლებრივი ინგლისური ენის შესწავლასა და პრაქტიკას უნივერსიტეტის იურიდიული დახმარების ცენტრსა და წამყვან იურიდიულ კომპანიებში. თუ სწავლა გინდა, განათლება გაგამდიდრებს საქართველოს უნივერსიტეტი. კვალიფიციურად დაგეგმილი და სწორად წარმართული მკურნალობა ბაშვის ჯანმრთელი მომავლის მთავარი გარანტია. ყოველ ხუთშაბათს რადიო იმედის დილის არხის პირდაპირ ეთერში თქვენს განკარგულებაში კლინიკა მზიური მედის ექიმები იქნებიან. ხოლო ყოველი თვის ბოლო ხუთშაბათს თქვენ შეკითხვებს მზიური მედის ექიმი, ცნობილი პედიატრი თემურ მიქელაძე უპასუხებს. რადიო იმედზე ჯანმრთელობაზე ზრუნვა დილიდან იწყება. ყოველ ხუთშაბათს 11-დან 12 საათამდე ჯანმრთელი დილა მზიური მედთან ერთად.
რა უნდა ვიცოდეთ წნევის შესახებ? ან შემოგიტია ჩაკიკმა? თუ აქვთ ტკივდათ ხერხემალი ან ვერ შველით სახსრების ტკივილს? გაქვთ ალერგიული რეაქცია საკვების მიმართ? ნებისმიერ სამედიცინო თემაზე პროფესიონალი ექიმის რჩევები. ყოველ შაბათს 17 საათსა და 17 წუთზე ლაშა უჩავა რადიო იმედზე. გადაცემის სპონსორია ფრჩხილისა და კანის სოკოს სამკურნალო ავსტრიული პრეპარატი ექსოდერილი. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. მხედველობა უპირველეს ყოვლისა. გადაცემის სპონსორია გერმანული ხარისხის ნიშნით აკრედიტებული გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია. ზუსტი და სწრაფი გენეტიკური დიაგნოსტიკა უკვე საქართველოს მოსახლეობისთვისაც ხელმისაწვდომია. გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია 2052 888. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. კიდევ ერთხელ მოგესალმებით რადიო იმედის ეთერში ტალღაზე FM 105.9. დღეს ორშაბათია და გადაცემა 17-17-ის დროით ჯანმრთელობის დროა. დღეს ვაბრობ ძალიან საინტერესო საკითხზე. გადაცემის პირველ ნაწილში ეს გახლავთ აკნე, რომელიც თითქმის ყველა ოჯახში ალბათ მოიძებნება ადამიანი, ვისაც რომლის ოჯახის წევრსაც ერთს მაინც აქვს აღნიშნული პათოლოგია და პრობლემა, თუ შეიძლება ისე უწოდოთ, და ვსაუბრობთ სწორედ ამ საკითხზე და ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ექიმი დერამატოვენერელოგი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი, კანისა და ვენცნეულებათა ეროვნული ცენტრის დირექტორი სასწავლო და სამეცნიერო დარგში ქალბატონი თინა ქიტუაშვილი, რომელსაც კიდევ ერთხელ მივესალმები და დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ გადაცემაში სტუმრობისათვის. ქალბატონი თინა, ჩვენ ვისაუბრეთ გამოუწვევი მიზეზებზე, ლოკალიზაცია, რაც შეიძლება იყოს ლოკალიზებული აკნეს გამონაყარი და ძალიან საინტერესო არის დიაგნოსტირება. თქვენ აღნიშნეთ უბრალოდ რომ ვთქვათ, ეს შეიძლება იყოს ფსიქოემოციური სტრესის გამო, ეს შეიძლება იყოს ჰორმონალური სტრესის გამო და ასე შემდეგ. ხშირ შემთხვევაში პრაქტიკოსი ექიმებისათვის ეს ბევრად უფრო, ესე ვთქვათ, მნიშვნელოვანი არის და ცხადია, რომ ხშირად როცა მოდის ხოლმე ჩვენთან პაციენტი, მას ვაძლევთ ჩვენ რეკომენდაციას, მაგრამ ხშირად არ შეუძლიათ ხოლმე მათ სხვადასხვა სპეციალისტებთან კიდე კონსულტირება, ვთქვათ, სხვადასხვა მიზეზების გამო. შეიძლება დაგჭირდეს ნევროპათოლოგი, შეიძლება დაგჭირდეს გინეკოლოგი, შეიძლება დაგჭირდეს ენდოკრინოლოგი, ხო, ჩართულობა აკნეს მკურნალობის დროს. თუ არსებობს რაიმე ისეთი კრიტერიუმები ან სპეციფიკა, რა დროსაც ჩვენ კონკრეტული მიმართულება შეგვიძლია, რომ კომპლექსური გამოვიდეს მკურნალობა დერმატოლოგისა და მეორე სპეციალისტის ამ დროს. რა თქმა უნდა, ესე მარტივად ყოველთვის არ არის ხოლმე საქმე, უმეტეს შემთხვევაში ეს არის აკნე და სხვა არაფერი გარდა იმისა, რომ არის ცხიმოვანი ჯირკვლების აწეული მგრძნობელობა ნორმალური დონის ჰორმონების მიმართ. ესეც შესაძლებელი იყოს და სხვათა შორის ეს ხშირად არის ხოლმე გენეტიკური განწყობილება. აი, მშობლები ამბობენ, რომ ჩვენც ქონდა და ეხლა აღარა გვაქვს, დიახ, ეს მართალია, შესაძლებელი მათ ქონოდა და ეს განწყობილება გრძნობიარე, ნორმალური ანდროგენების მიმართ გრძნობიარე ცხიმოვანი ჯირკვლები, აი ეს განწყობილება შესაძლებელია იყოს გადაცემული გენეტიკურად. ასე რომ, აი თინეიჯერები, თინეიჯურას აქვს ყველა გადის, მაგრამ ზოგს აქვს აკნე, ზოგს არ აქვს აკნე. აი ეს ახსნა გარკვეულწილად შესაძლებელია აი ამითაც იყოს, მაგრამ რით შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ხოლმე ლაბილური სიტუაცია სქესობრივი მომწიფების დროს. ანუ ჩვენ ერთბაშად ასე რომ გავიღვიძოთ და ხვალ ვიყოთ ქალები, ან გავიღვიძოთ
და ხვალ უკვე კაცებად ვიყოთ ჩამოყალიბებული, ასეთი სიტუაცია არ არის, ეს არის თანმიმდევრული სქესობრივი მოწიფების პერიოდი, იმიტომაც არის ეს გამოყოფილი თავისი ვეგეტატიკით, განსხვავებული ვეგეტატიკით, განსხვავებული ჰორმონალური ძვლებით გამორჩეული ასაკი, იმიტომაც არის ასე გამოყოფილი ცალკე, რომ ამ პერიოდში მიმდინარეობს გარკვეული ძვრები, რომლებიც ფიზიოლოგიურად არც უნდა ჩავერიოთ. და არის უკვე როდესაც 18 წლის ასაკი, უკვე 19 წლის ასაკი ითვლება, რომ ეს არის უკვე სქესობრივად ჩამოყალიბებული პიროვნება, ანუ უკვე განსაზღვრულია პროფილი, ეს არის მამაკაცი და ეს არის ქალი. აი ასეთ შემთხვევაში თუ ჩვენ პრობლემა მაინც გვიგრძელდება, ასეთ შემთხვევაში ჩვენ შესაძლებელია დავიწყოთ, რა თქმა უნდა, სხვადასხვა მიზეზების ძებნა და აქ პრეროგატივა მაინც დერმატოლოგს აქვს. მან ზუსტად განსაზღვროს ის მიმართულება, რაც ამ კონკრეტულ პაციენტს ჭირდება. ჩვენ ხშირად ეს დავამთავრებ, ჩვენ ხშირად მინიმალურ დონეზე ასეთ პაციენტს ვეხმარებით, მაგალითად იგივე ფსიქოთერაპია, იმედიანობა, წმენა და ძალიან გვეხმარებათ უკვე ყოფილი პაციენტები, რომლებიც აგზავნიან შემდეგ პაციენტებს და ისინი უკვე განწყობილებით ასრულებენ რა ჩვენს დავალებას, რა თქმა უნდა, წარმატებაც გვაქვს ხოლმე. ძალიან დიდი მადლობა. მსმენელი გვყავს ახლა ხაზზე. მოусმინოთ. დიახ, მოგესალმებით, გისმენთ. ალო. სამწუხაროდ გაითიშა. მანამდე მე ამოვიკითხავ Facebook გვერდზე დასმულ კითხვებს და აქ არის ესეთი კითხვა. გავტანთინა, ლაკა მაქვს ყელზე, მზის ალერგიას რომ ეძახიან და რა გავაკეთო? და მეორე კითხვა არის ესეთი, კისრის ქვემოთ ხანდახან მიჭრელდება გულმკერდი. ხომ არ არის ეს ენდოკრინული რაიმე დარღვევა, ფარისებრი ჯირკვალი მაქვს ამოღებული, მსვავე უთიროქს და რა თქმა უნდა, ექიმის დანიშნულებით ვაკონტროლებ დოზებსო. ნუ აქ ალბათ საინტერესო იქნება პაციენტის ასაკი და აქედან გამომდინარე შეგვიძლია ჩვენ პასუხი გავცეთ ქალბატონ იზოს და ისევ მსმენელი არის ხაზზე და მოგესალმებით, გისმენთ. მოგესალმებით. გამარჯობა. ქალბატონო თინა, შეკითხვა მაქვს კუპეროსთან დაკავშირებით, ლოყების ამ მცირე ნაწილზე მაქვს კუპეროზი და რამდენიმე დერმატოლოგმა მითხრა, რომ არ ინკურნება ეს, უკურნებელია და რამდენიმე მითხრა, რომ ინკურნება და თქვენ ახლა ძალიან სომილებაში ვარდება პაციენტი ასეთ შემთხვევაში და დამინიშეს მეზოთერაპიის კურსი რამდენად დიახ. გაითიშა, მაგრამ მე ვიცი უკვე რისი კითხვა უნდა და ქალბატონს. კუპეროზი ეს არის სახის არეში სიწითლე, რომელიც შეიძლება მოვიხსნათ. დიახ, რა თქმა უნდა. კი. დიახ, სიწითლე, რომელიც მიზეზი არის გაფართოებული კაპილარული ქსელის სახეზე და ეს უფრო ემართებათ ემოციურ ნატურებს და შუახნის ქალბატონებს თუ არის პრეკლიმაქსური პერიოდი და ეს ალებს რომ ეძახიან და სახეზე წამოწითლებები. შეკითხვა ასეთი არის მორჩენადი თუ არა მორჩენადი. მე გეტყვით, რომ არ არსებობს დერმატოლოგიაში გარდა ათვისებიანი წარმონაქმნები გამოუვალი სიტუაცია, იმიტომ რომ კუპეროზ თუ ჩვენ ვიცით, რომ ეს არის გაფართოებული კაპილარული ქსელი, ჩვენ მიზანმიმართულად შეიძლება ვიხმაროთ ორი საშუალება. ერთი კრემები, რომელსაც აქვთ უნარი, რომ შეავიწროონ ეს კაპილარული ქსელი და გამოიწვიოთ გაფერმთალება თავის დაუნებურად, რომელიც პაციენტს შეუძლია სახლშიც, რომელიც გამოიყენოს, მაგალითად დილა საღამოს კრემებით ხანგრძლივად, რა თქმა უნდა, თვეების განმავლობაში და მეორე არის აპარატული მეთოდით იმ კაპილარული ქსელის დამუშავება, რომელიც ვერ დაემორჩილა კრემებს. ეს შესაძლებელი იყოს ფოტოთერაპია, ლაზეროთერაპია. და ერთია, რომ აქ არის ხანგრძლივი და გულდასმით ესეთი ჩასატარებელი
ღონისძიებები და მე მიყვარს შედარება ამ მდგომარეობის ცეცხლთან. მაგალითად, ცეცხლი რომ ანთია, სახე ანთია ამ შემთხვევაში, ჩვენ ვასხავთ წყალს, ანუ მედიკამენტებს და არ ვასხავთ ნავთს, ხომ, რომ საბოლოოდ ჩავაქროთ. აი ამ ნავთის როლს ამ შემთხვევაში ასრულებს ემოციური ლაბილობა, სახეზე წამოწეთლებები, რომელიც ზუსტად პრეკლიმაქტერულ პერიოდში შეიძლება ადამიანს კონდეს, ან და ყოფითი გარემო, მაგალითად, შეიძლება ცხელ გარემოში უხდებოდეს მუშაობა, თქვა დახურულ სივრცეში, სპორტი, სხვათა შორის, როცა გამაგრილებელი საშუალებებს არ ხმარობ და სახეზე წამოწითლებები გვაქვს ხშირად, ალკოჰოლი, ანუ ყველაფერი ის, რაც სახეზე იწვევს სისხლის მიდენას და შესაბამისად წამოწითლებას. და Facebook გვერდზე იყო კითხვა, აი ეგრეთ წოდებულ მზის ალერგიასთან დაკავშირებით ყელის არეში, ლაქა მაქვსო პაციენტებს. მზის ალერგიას მოსახლეობა ეძახის კანის სოკოვან დაავადებას, რომელიც სხვადასხვა ფერის პიტერიაზის სახით არის და მას ახასიათებს სხვადასხვა ფერის ლაქების გაჩენა. ვარდისფერი, მოყავისფრო და მოთეთრო ფერის. ნუ მზესთან იმდენად არის ასოცირებული, რომ მზის, ვთქვათ, წყლით გადადის. ზერელეს სოკოა ძალიან მარტივია მოსარჩენი, მაგრამ რამდენადაც ძალიან სწრაფად მრავლდება, აქაც გულდასმით და თანმიმდევრული მკურნალობაა ჩასატარებელი, დიახ, ანტიმიკოზური საშუალებებით არა მხოლოდ წასასმელი, არამედ რიგ შემთხვევაში გავრცელებული ფორმის დროსაც დიახ პერორალური საშუალება. კიდევ ერთი მსმენელი ყავს ეთერში, მოусმინოთ კითხვას თუ შეიძლება. მოგესალმებით, გისმენთ. ალო? გაითიშა სამწუხაროდ და ერთი კითხვა გვაქვს დიახ ჩვენ უკვე დარჩენილი, წამოწითლება რომ აქვს კუნკერის არეში, ხო? დიახ, ხო, ამ ქალბატონს აქ მივწერე მე, რომ ეს რა თქმა უნდა ფარისებ ჯირკვალთან არ მოგწერა ასაკი ქალბატონმა 48 წლის არის და შეიძლება იყოს პრეკლიმაქტერული მდგომარეობით ეს ყველაფერი. მე მინდოდა მეთქვა, რომ ეს ემოციური ფონზე არის ხოლმე ძალიან ხშირად დაფოთლავს პირდაპირ და უფრო ხშირად არის ხოლმე ზუსტად მაშინ, როდესაც პაციენტი ნერვიულობს, ან და რაღაც პრობლემები აქვს და ამ პერიოდში და კიდევ ერთი კითხვა არის, ჩემ გოგონას 5 წელია ჭინჭრისციება აქვს, აი ხა დაემატა ოქროსფერი სტაფილოკოკი და აკნე, სად არ მყავდა და შედეგი არა აქვს. გთხოვთ მირჩიოთ რა ვქნა. 5 წლის გოგონა? არა, 5 წელია ჭინჭრისციება აქვს. უბრალოდ ასე კი არ არის დაკონკრეტებული პაციენტის. სამწუხარო სამ სხვადასხვა დიაგნოზის სახელებს, ანუ აკნეს, ურტიკარია და მესამე რა იყო? ჭინჭრისციება აქვს და ეხლა დაემატა ოქროსფერი სტაფილოკოკისგან გამოწვეული აკნე სავარაუდოდ. დიახ, იცით რა, სტაფილოკოკი აქვს, ეს არის არასწორი გამონათქვამი, რამდენადაც აკნეს შემთხვევაში ხშირად არის ხოლმე სტაფილოკოკი ეტიოლოგიური ფაქტორი და ანუ ეს იგივე აკნეა. სავარაუდოდ ამ სტაფილოკოკის სიტყვის რაღაცა ძალიან ეშინიათ ადამიანებს და გაჩნია წეგანაც თქვი, გაჩნია ეს სტაფილოკოკი რომელი ტიპისაა, თუ არის ეპიდერმალური, ანუ კანის ფორმა. ეს არის ჩვეულებრივი სტაფილოკოკი, რომელიც ჩვენთან ერთად ცხოვრობს, აპროფიტია და თუ მან ნახა რაღაც სასიამოვნო გარემო, მაგალითად ცხიმოვანი გარემო, რომელიც აკნეს შემთხვევაში გვაქვს, ის იწყებს ხოლმე პარაზიტობას. და რაც შეეხება ურტიკარიას, აქ რა თქმა უნდა საჭირო იქნება 21 წლის არისო მოგწერეს ახლა. აკნეს სხვა ტიპის კუნალობა უნდა, რადგანაც ურტიკარია აქვს, მას გრძნობიარე კანი ქონია, ამიტომ ის აგრესიული თერაპია, რომელსაც ჩვენ ზოგჯერ ვიყენებთ ხოლმე აკნეს სამკურნალოდ იმისათვის, რომ ცხიმიანობა შევამციროთ, შეიძლება მისთვის იყოს საზიანო. აქ ძალიან ესეთი ნიუანსური მიდგომაა საჭირო, ფრთხილი მიდგომაა საჭირო და რა გითხრათ, დერმატოლოგის კომპეტენციაა, როგორც ვეკითხება ქალბატონი ამაზე ვპასუხობ. და ბოლოს ქალბატონ თინა, რა იქნება ჩვენი ესე ვთქვათ რჩევები, პრევენცია და მკურნალობა, ისეთი ძირითადი მესიჯები ჩვენი მსმენელისათვის, რომ მათთვის დასამახსოვრებელი იყოს ეს ყველაფერი. დიახ, უპირველეს ყოვლისა, ჩვენ სულ გრძელად მივიღოთ ის, რაც ასაკთან არის დაკავშირებული და გავითავისოთ ის, რომ ეს არის შესაძლებელია ასაკთან კავშირში და როდესმე გადაივლის. და აი
აი ამ პერიოდში ზუსტად არ გავაკეთოთ ისეთი რადიკალური ღონისძიებები არ ჩავიდინოთ, რომ ჩვენ თვითნებურად რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე იმაზისგან შორსა რომ ექიმმა შეიძლება რამე ცუდი გვირჩიოს, დიახ, რომ არაფერი არ გავაკეთოთ ისეთი რაც შესაძლებელია მე კვას ტოვებდეს. და როდესაც არის თხიმიანობა კანის, არ ვიხმაროთ მალამოები. ანუ ცხიმიანი კრემი. აკნეს შემთხვევაში ჩვენ ცხიმიანი კრემები არ გვჭირდება. როგორც წესი გვჭირდება კრემი, რომელსაც აქვს აორთქლების უნარი და არის აკნეს ხაზიდან. ამას უნდა მივაქციოთ ყურადღება. როდესაც კანის მოვლაზია ლაპარაკი და როდესაც გვაქვს ანთებითი გამონაყარი, რა თქმა უნდა, იქ აქვს პრეროგატივა ექიმს, ექიმმა უნდა დასვას დიაგნოზი, გამოიკვლიოს მიზეზები, თუ ასეთი არის, რა თქმა უნდა, სათანადოდ მიმართოს ეს მკურნალობა და შესაძლებელია ეს იყოს ის კომპლექსური მკურნალობა, როდესაც მხოლოდ ადგილობრივი თერაპია არ არის საკმარისი და გვჭირდება ზოგჯერ სერიოზული მკურნალობაც. ძალიან დიდი მადლობა. თემა ძალიან საინტერესო არის, ძალიან ვრცელი არის. ამიტომ რა თქმა უნდა ჩვენ ყველაფერი ვერ ამოვწურეთ, მაგრამ ძირითად ნაწილზე ვისაუბრეთ და იმედი მაქვს რომ მსმენელმა მიიღო ეს ყველაფერი და რა თქმა უნდა რჩევები იმის შესახებ რომ აუცილებელი არის ექიმ სპეციალისტთან მისვლა და არავითარ შემთხვევაში თვითნებური მკურნალობას არ უნდა მიმართონ, ვინაიდან შეიძლება გამწვავონ ამით პროცესები და ინდივიდუალური მიდგომა ესაჭიროება ყველა პაციენტს და ყველა ტიპის გამონაყარს, მათ შორის აკნეს სხვადასხვა ფორმებსაც. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ კიდევ ერთხელ გადაცემაში სტუმრობისათვის და მე იმედს ვიტოვებ და ავიღებ პირდაპირ ეთერში პირობას, რომ კიდევ ერთხელ ჩვენ ვისაუბრებთ აუცილებლად დერმატოლოგიურ პრობლემებზე ჩვენს გადაცემაში და მე შევახსენებ მსმენელს, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ ექიმი, დერმატოვენეროლოგი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, თესეუს ასოცირებული პროფესორი, კანისა და ვენცნეულებათა ეროვნული ცენტრის დირექტორი, სასწავლო და სამეცნიერო დარგში, ქალბატონი თინა ქიტუაშვილი, დაგიმშვიდობებით და ჩვენ მეორე ბლოკში უკვე ვისაუბრებთ მარხვასა და დიეტაზე, თუ როგორ უნდა გადავიდეთ სრულფასოვან კვებაზე მარხვის შემდგომ, ისე რომ ორგანიზმს ზიანი არ მივაყენოთ და როგორ უნდა ვიკვებოთ როგორც მარხვის, ასევე არამარხვის პირობებში ჯანსაღად, ასე რომ დაგველოდეთ თემა ძალიან საინტერესო და აქტუალური არის ასევე დროებით. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. რა უნდა ვიცოდეთ წნევის შესახებ? ან შემოგიტია ჩაკიკმა? თუ აქტივდათ ხერხემალი ან ვერ შველით სახსრების ტკივილს? გაქვთ ალერგიული რეაქცია საკვების მიმართ? ნებისმიერ სამედიცინო თემაზე პროფესიონალი ექიმის რჩევები. ყოველ შაბათს 17 საათსა და 17 წუთზე ლაშა უჩავა რადიო იმედზე. გადაცემის სპონსორია ფრჩხილისა და კანის სოკოს სამკურნალო ავსტრიული პრეპარატი ექსოდერილი. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას, გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. მხედველობა უპირველეს ყოვლისა. გადაცემის სპონსორია გერმანული ხარისხის ნიშნით აკრედიტებული გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია. ზუსტი და სწრაფი გენეტიკური დიაგნოსტიკა უკვე საქართველოს მოსახლეობისთვისაც ხელმისაწვდომია. გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია 2052 888. სრული საათის სპონსორია ვენეტო დიზაინი. აბაზანისა და სამზარეულოს მოწყობის გემოვნებიანი და კომფორტული გადაწყვეტა. აღმაშენებლის ხეივანი ნომერი 38. ვენეტო დიზაინი. ახალი სტანდარტის დროა. სრული საათის სპონსორია დირსი. პატარა ბინების დიდი არჩევანი. დაგვიკავშირდით 2 74 04 04. რეკლამის დრო რადიო იმედზე.
საგაზაფხულო აქცია. შეიძინე საგაში ვოქსის ევროპული ბრენდის უმაღლესი ხარისხის კონდიციონერების სრული კომპლექტაციით 599 ლარიდან და გაატარე გარანტირებულად გრილი ზაფხული. ვოქსი ელექტროენერგიის 30%-მდე ეკონომია, ანტიბაქტერიული ფილტრი, კონდიცირებისას არ ხდება ჰაერის გამოშრობა. გარანტია 2 წელი. იჩქარე. აქცია ძალაშია 8 მაისამდე. დარეკე 2-700-777. საგა. ცხოვრება გამარტივებული. გიორგობის დღესასწაულთან დაკავშირებით უფასო მშობიარობის აქცია მეხუთე კლინიკურ საავადმყოფოში ღია გული 4-დან 14 მაისის ჩათვლით ყველა ორსულ საშუალება ექნება თანაგადახდის გარეშე იმშობიაროს ჩვენს კლინიკაში მაღალკვალიფიციური და პროფესიონალთა გუნდი თქვენს სამსახურში თემქა მე-11 მიკრორაიონი პირველი კვარტალი ტელეფონი 032 214 66 52 Unlimited jackpotები ბეთლაივზე. საპრიზო ფონდი 5 მილიონი ლარი. 4 აპრილიდან გაიათმაგე იჯითის ჯეკპოტები ან მიიღეს საჩუქრად ავტომობილი. ბეთლაივი, გაერთე შენს გემოზე. ფარმადეპოში ბეჭდების აქცია დაიწყო. ყოველ 20 ლარზე მიიღე 1 ბეჭედი, შეაგროვე ბეჭდები და მიიღე 50%-იანი ფასდაკლება ბავშვთა პროდუქციაზე, სამკურნალო კოსმეტიკაზე, თავისმოვლის საშუალებებზე და სამედიცინო ტექნიკაზე. ფარმადეპო, ადგილი, სადაც ფარმაცევტი თქვენს ჯანმრთელობაზე ზრუნავს. ითამაშე კრისტალბეტზე ჩემპიონთა ლიგისა და ევროპა ლიგის კვირებში. დააგროვე გათამაშების ბილეთები და მოიგე 9 Toyota Prado-დან 1 და 300,000 ლარიანი საპრიზო ფონდის წელი. კრისტალბეტი, უდამ ნომერი 1. ვენეტო დიზაინი. აბაზანისა და სამზარეულოს მოწყობის გემოვნებიანი და კომფორტული გადაწყვეტა. აღმაშენებლის ხეივანი, ნომერი 38. ვენეტო დიზაინი. ახალი სტანდარტის დროა. ნუ დაკარგავ დროს. საქართველოს უნივერსიტეტი აცხადებს მიღებას ქართული ფილოლოგიის საბაკალავრო პროგრამაზე, რომელიც ორიენტირებულია ლინგვისტური და ლიტერატურული საგნების საფუძვლიან შესწავლაზე, რაც ინსტრუმენტულია დასაქმებისა და კარიერული წინსვლისთვის. თუ სწავლა გინდა, განათლება გაგამდიდრებს. საქართველოს უნივერსიტეტი. ყველა მარკის ავტომანქანის ამორტიზატორები და რადიატორები 12 თვიანი გარანტიით. ასევე ავტომობილების შეკეთება და მომზადება ტექნიკური დათვალიერებისთვის ეს მოტორსის ყველა ფილიალში. ტელეფონი 2-700-100 595-00-13-58. მისამართი გახოკიძის 4, ისტ-პოინტის გვერდით. ეს მოტორსი ხარისხი დეტალებშია. კროკობეტზე სამეფო ბინის თამაშები დაიწყო. დააგროვე ბილეთები სპორტში და სლოტებში განთავსებულ ქსონებზე. გაზარდე მოგების შანსი პირველ დეპოზიტზე მიღებული 10 ბილეთით და მოიგე 5 სამოთახიანი ბინა კიკვიძის ბაღთან. krokobet.com. გაერთე უსასრულოდ. გემრიელად და სწრაფად დანაყრება გსურთ? აირჩიეთ მითანას ბლინები კარტოფილით. მითანას გაყინული ნახევარფაბრიკატები. ირჩევთ მითანას, ირჩევთ ხარისხს. მიირთვით გემრიელად. მე მხოლოდ ერთი მესიჯი გავაგზავნე. 2018 წელს საქართველოში ავტოსაგზაო შემთხვევებს 459 ადამიანი სიცოცხლე ემსხვერპლა. შინაგან საქმეთა სამინისტრო გაფრთხილებთ. ნუ ისარგებლებთ მობილური ტელეფონით საჭესთან. შინაგან საქმეთა სამინისტრო მეტი სიცოცხლისთვის. 2-3-3-105-9 რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. სრული საათის სპონსორია დირსი. პატარა ბინების დიდი არჩევანი. დაგვიკავშირდით 2-74-04-04. რა უნდა ვიცოდეთ წნევის შესახებ? ან შემოგიტია ჩაკიკმა? თუ აქტივდათ ხერხემალი ან ვერ შველით სახსრების ტკივილს? გაქვთ ალერგიული რეაქცია საკვების მიმართ? ნებისმიერ სამედიცინო თემაზე პროფესიონალი ექიმის რჩევები. ყოველ შაბათს 17 საათსა და 17 წუთზე ლაშა უჩავა რადიო იმედზე. გადაცემის სპონსორია ფრჩხილისა და კანის სოკოს სამკურნალო ავსტრიული პრეპარატი ექსოდერილი. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. მხედველობა უპირველეს ყოვლისა.
გადაცემის სპონსორია გერმანული ხარისხის ნიშნით აკრედიტებული გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია. ზუსტი და სწრაფი გენეტიკური დიაგნოსტიკა უკვე საქართველოს მოსახლეობისთვისაც ხელმისაწვდომია. გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია 2052 888. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. კიდევ ერთხელ მოგესალმებით რადიო იმედის პირდაპირ ეთერში ტალღაზე FM 105.9. დღეს ორშაბათია და ტრადიციულად ჯანმრთელობის დრო არის. გადაცემა 17-17-ის დროით და ჩვენ ვსაუბრობთ ძალიან აქტუალურ საკითხებზე მედიცინის სფეროში. პირველ ბლოკში ჩვენ ვისაუბრეთ აკნეზე, მის გამოწვევ მიზეზებზე და მკურნალობაზე და ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ ექიმი დერამატოვენერელოგი თინა ქიტუაშვილი, ხოლო მეორე ბლოკში ჩვენ ვისაუბრებთ უკვე ძალიან საინტერესო საკითხზე, ასევე ეს უკავშირდება მარხვას და სწორყვებას, ანუ დიეტას. თუ როგორ უნდა გადავიდეთ მარხვის შემდგომ სწორყვების პრინციპების რეჟიმზე, ისე რომ არ დავაზიანოთ ჩვენი ორგანოთა სისტემები და როგორ უნდა ვიკვებოთ თვითონ მარხვის პერიოდში, რამდენად შეესაბამება სწორყვების პრინციპები და მარხვა ერთმანეთს. სწორედ ამ თემებზე ვისაუბრებთ ჩვენ და ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილის სტუმარი გახლავთ ენდოკრინოლოგიის ეროვნული ინსტიტუტის ექიმი ენდოკრინოლოგი გაბატონი კუხიანიძე, რომელსაც მივესალმები და დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ გადაცემაში მონაწილეობისათვის. მეც მოგესალმებით, პირველ რიგში დიდ მადლობას გადაგიხდით მოწვევისთვის. სულ ეხლახან დამთავრდა მოკლედ სააღდგომო მარხვა, რომელიც ერთ-ერთი დიდი არის მართლმადიდებლურ სამყაროში და საკმაოდ ხანგრძლივად მიმდინარეობს. და რეალურად მარხვის პერიოდში ფაქტიურად მაშინ, როდესაც სრულად ინახავს ადამიანი მარხვას და იცავს მის პრინციპებს, ამოღებული არის რძისა და ხორცის პროდუქტები, ცილოვანი პროდუქტები და ცხიმიანი პროდუქტებით, ასევე თუ არ ჩავთვლით მცენარეულ ცხიმებს და შემდგომში მას ის გვირგვინდება, შეიძლება ითქვას, აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულით, რა დროსაც უკვე ქართული სუფრის კულტურის, ესე ვთქვათ, ზეიმი არის, ხო? ყველა ოჯახში აღდგომა. და ადამიანები თანხმებით ალბათ და დამერწმუნებით, რომ ძალიან იშვიათად არის ხოლმე ადამიანები, რომლებიც თავს იკავებენ შემდგომში, მარხვის შემდგომ, ესე ვთქვათ, აი ამ ქართული სუფრის, ესე ვთქვათ, სრულფასოვნად ათვისებისგან, მიღებისგან, რაც ორგანიზმისთვის არც თუ ისე სასარგებლოა. როგორ უნდა მოვიქცეთ, როგორ გადავიდეთ მარხვის შემდგომ სწორყვებაზე? მოდით ახლა პირველ რიგში ისე განვიხილოთ ზოგადად რატომ იცავს ადამიანი მარხვას, ხო? ან ფიზიოლოგიური არასულიერი ასპექტი ამ საკითხის. რეალურად ეს არის გათვალისწინებული იმისთვის, რომ განვტვირთოთ ორგანიზმი, განვტვირთოთ კუჭ-ნაწლავური სისტემა, მოვახდინოთ ერთგვარი დეტოქსი ორგანიზმისთვის და ადამიანმა აი ამ მარხვის დროს უნდა მიიღოს ზომიერი რაოდენობის ძირითადად მცენარეული საკვები. რა თქმა უნდა, მცენარეულ საკვებსაც ემატება ბურღულეულები და შესაბამისად ხდება ესეთი სრულფასოვანი ორგანიზმის განწმენდა, თუ კი ეს არის ესეთი მიზნობრივად და ალბათ უფრო გააზრებოთ დაცული მარხვა. დიახ, და როდესაც ჩვენ აი ამ ესეთი ზომიერი მცირე ასკეზური კვებიდან გამოვდივართ და უკვე უნდა გადავიდეთ სრულფასოვან კვებაზე, უნდა გავითვალისწინოთ ორი რამ, ხო? ანუ პირველი მომენტი ის არის, რომ არ უნდა მივაყენოთ ზიანი კუჭ-ნაწლავურ სისტემას და მეორე ასპექტი არის ის, რომ ესე ვთქვათ, არ დავიზიანოთ და არ ჩაგვეყაროს წყალში აი ეს დადებითი ასპექტი, რაც მივიღეთ აი ამ მარხვის პერიოდში. დიახ. ან და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, არ არის მისაღები და არ არის აუცილებელი, რომ ეგრევე ყველა პროდუქტი ის, რაც იყო რაციონიდან ამოღებული, აი ერთ მიღებაზე და ერთ სუფრაზე მივიღოთ. ანუ სამწუხაროდ როგორც ხდება ხოლმე, როდესაც აღდგომის დროს ეკლესიიდან დაბრუნდებიან ხოლმე, აუცილებლად დებიან სუფრასთან. სუფრასთან თუ არა, აღდგომის შემთხვევაში კვერცხი და პასკა ეს აუცილებელია, რომელიც ორივე საკმაოდ ძიმე პროდუქტი არის, შეიძლება ითქვას. რა თქმა უნდა. და აქედან გამომდინარე, იქნება საკმარისი თუ კი პაციენტი მიიღებს დაუშვათ ერთ კვერცხს და რაღაც პატარა მცირე ულუფას აი ამ პასკის. და უკვე შემდგომ ნელ-ნელა შეიძლება ვთქვათ, რომ შევაპაროთ სხვადასხვა პროდუქტი.
რამდენად რეალური არის ეხლა ჩვენ საზოგადოებაში, რომ აი დაუშვათ ერთ კვებაში მივიღოთ რძის ნაწარმი და რაღაც ისეთი უფრო მსუბუქი ცილოვანი პროდუქტი დაუშვათ თევზი და მერე შემდგომში უკვე შემდეგ კვების მიღებისას მივიღოთ უფრო მძიმე დაუშვათ ხორცეული პროდუქტი, მწვადი ან რაღაც ესეთი და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი უნდა მოხდეს თანდათანობით. დიახ, თუმცა თქვენ ახსენეთ, რომ ფიზიოლოგიური მომენტები ახსენეთ, როგორც მარხვის ასევე შემდგომ პერიოდის და აქვე შემიძლია დავამატოს სულიერი მომენტებიც, ხო? თუნდაც მართლმადიდებულ სამყაროში იგივე მარხვის პერიოდში და მარხვის შემდგომ პერიოდშიც ნაყროვანებად, ესე ვთქვათ, უხეშად რა ვთქვათ, ღორმუცელობა ითვლება, ხო, ითვლება ერთ-ერთ ესე ვთქვათ, ცოდვად, ადამიანურ ცოდვად, რომელიც არ არის მიზანშეწონილი და სწორედ მარხვის პერიოდი ამას ემსახურება ხოლმე, ხო? გარდა იმისა, რომ ფიზიოლოგიური განწმენდა ხდება ჩვენი ორგანიზმის, აგრეთვე ხდება ეგრეთ წოდებული სულიერი განწმენდაც, ხო? თუმცა ხშირ შემთხვევაში და ბოლო პერიოდის განმავლობაში სამწუხაროდ ძალიან ბევრი პროდუქტი გაჩნდა ჩვენს ბაზარზე, ეგრეთ წოდებული სამარხო პროდუქტები, ეს შეიძლება იყოს სამარხო კარაქი, შეიძლება იყოს სამარხო შოკოლადი, სამარხო ნამცხვარი, რომელიც ამ ყველაფრის გამზადდება, სამარხო ნაყინი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ანუ ყველაფერი ისასიამოვნო, რაც წესი და რიგით ჩვენ მარხვის პერიოდში უნდა მოვიკლოთ იმისათვის, რომ სულიერი სიწმინდე მივიღოთ და ნებისყოფა გამოვიმუშაოთ. და ეს პროდუქტები, რა თქმა უნდა, მიღებული არის სხვადასხვა, ესე ვთქვათ, ტექნოლოგიებით და ბუნებრივი პროდუქტი არც ერთი არ არის. ამ დროს, როგორც ექიმი, თქვენ როგორ თვლით, რამდენად მიზანშეწონილი არის მსგავსი პროდუქტების გამოყენება ჩვენი ჯანმრთელობისათვის? მე ვთვლი, რომ თუ კი ჩვენ ვითვალისწინებთ იმას, რომ პაციენტი ან დაუშვათ სხვა პიროვნება იცავს მარხვას, უნდა დაიცვას აი ეს ალბათ სრულფასოვნად, იმიტომ რომ მარხვა არ არის დიეტა და ალბათ ყველას მოძღვარიც ესე ეუბნება, რომ ეს არ არის დიეტა და სწორედაც როგორც ახსენე, აი მიზანი ამისიც არის ის, რომ აი ჩვენ რაღაც ჩვენი ეს ნებები არის თუ რაღაც მეტნაკლებად დავდგუნოთ და მოვიკლოთ და ასეთ შემთხვევაში უკეთესი იქნება თუ კი ჩვენ მივიღებთ რაც შესაძლებელია უფრო მარტივ საკვებს. როდესაც პაციენტები ჩვენთან მოდიან მარხვის პერიოდში და რა თქმა უნდა ამ პაციენტებს აქვთ ისევ შაქრიანი დიაბეტი, აქვთ რაღაც წონის პრობლემები, ჩვენ როდესაც ამ პაციენტებს კვებას ვუნიშნავთ, ვცდილობთ რომ ეს კვება იყოს რაც შეიძლება უფრო მარტივი, მარტივად ათვიზებადი და უფრო ბუნებრივი ყოველ შემთხვევაში. კარგით, მე შეგახსენებთ ტელეფონის ნომრებს, ეს გახლავთ 292 1188 ან 292 1199, სადაც თქვენ შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ და დაგვისვათ თქვენთვის საინტერესო კითხვები ან მოგწეროთ Facebook გვერდზე რადიო იმედი. ჩვენ კი რამოდენიმე წუთში უკვე რეკლამის შემდგომ დაგიბრუნდებით, შეგახსენებთ რომ თემა ძალიან აქტუალური არის, ეს გახლავთ მარხვა და დიეტა, ასე რომ გვისმინეთ, არ გადაერთოთ დროებით. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. რა უნდა ვიცოდეთ წნევის შესახებ? ან შემოგიტია ჩაკიკმა? თუ აქტივდათ ხერხემალი ან ვერ შველით სახსრების ტკივილს? გაქვთ ალერგიული რეაქცია საკვების მიმართ? ნებისმიერ სამედიცინო თემაზე პროფესიონალი ექიმის რჩევები. ყოველ შაბათს 17 საათსა და 17 წუთზე ლაშა უჩავა რადიო იმედზე. გადაცემის სპონსორია ფრჩხილისა და კანის სოკოს სამკურნალო ავსტრიული პრეპარატი ექსოდერილი. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას, გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. მხედველობა უპირველეს ყოვლისა. გადაცემის სპონსორია გერმანული ხარისხის ნიშნით აკრედიტებული გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია. ზუსტი და სწრაფი გენეტიკური დიაგნოსტიკა უკვე საქართველოს მოსახლეობისთვისაც ხელმისაწვდომია. გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია 2052 888. სოციალური რეკლამა რადიო იმედზე.
2018 წლის 1 იანვრიდან საქართველოში ამოქმედდა დეპოზიტების დაზღვევის სისტემა. თანხები დაზღვეულია ავტომატურად, მათ შორის მიმდინარე, ვადიანი და მოთხოვნამდე დეპოზიტები 5000 ლარის ფარგლებში. დეპოზიტების დაზღვევის სისტემაში ჩართვა არ მოითხოვს დამატებით პროცედურებს და არავითარ ხარჯს არ წარმოქმნის დეპოზიტორებისთვის. სისტემაში ჩართულია საქართველოში მოქმედი ყველა კომერციული ბანკი. დეპოზიტების დაზღვევის სისტემა დეპოზიტორების დაცვის საერთაშორისო აპრობირებული მეთოდია. თქვენი დეპოზიტები დაზღვეულია. დეპოზიტების დაზღვევის სააგენტო. დაავადებათა სკრინინგის პროგრამა. ძუძუს, საშვილოსნოს ხელის, ფარისებრი ჯირკვლის, მსხვილი ნაწლავისა და პროსტატის უფასო გამოკვლევები შენი ჯანმრთელობისთვის. ჩაიტარე სკრინინგი და იყავი დაცული. ინფორმაციისთვის მიმართეთ ეროვნულ სკრინინგ ცენტრს 2 20 35 35. სოციალური რეკლამა რადიო იმედზე. რადიო იმედზე რეკლამის დროა. საგაზაფხულო აქცია. შეიძინე საგაში ვოქსის ევროპული ბრენდის უმაღლესი ხარისხის კონდიციონერების სრული კომპლექტაციით 599 ლარიდან და გაატარე გარანტირებულად გრილი ზაფხული. ვოქსი ელექტროენერგიის 30%-მდე ეკონომია, ანტიბაქტერიული ფილტრი, კონდიცირებისას არ ხდება ჰაერის გამოშრობა. გარანტია 2 წელი. იჩქარე. აქცია ძალაშია 8 მაისამდე. დარეკე 2 700 777. საგა. ცხოვრება გამარტივებული. ითამაშე კრისტალ ბეტზე ჩემპიონთა ლიგისა და ევროპა ლიგის კვირებში. დააგროვე გათამაშების ბილეთები და მოიგე 9 Toyota Prado-დან ერთ-ერთი და 300,000 ლარიანი საპრიზო ფონდის წელი. კრისტალ ბეტი. მუდამ ნომერი 1. დაგემოვნეთ ჩეხი შეფმზარეულის ლეოშ კუბიჩეკის მომზადებული მათი საუნზრელი უგემრიელესი ჩეხური ტრადიციული კერძები და ნამდვილი ჩეხური ლუდი. რესტორან სტარომესკაში, კანდელაკის 31. სტარომესკა შეიგრძენი ტრადიციული ჩეხური გემო. Nokia 5.1 16 მეგაპიქსელი კამერა, ალუმინის კორპუსი, Android One სისტემა და რა თქმა უნდა Nokia-ს უცვლელი ხარისხი. შეიძინეთ Nokia 5.1 მხოლოდ 459 ლარად, მხოლოდ სავაჭრო სახლი გოლეთიანის ოფიციალური ჰოლოგრამით. კროკობეტზე სამეფო ბინის თამაშები დაიწყო. დააგროვე ბილეთები სპორტში და სლოტებში განთავსებულ ქსონებზე. გაზარდე მოგების შანსი პირველ დეპოზიტზე მიღებული 10 ბილეთით და მოიგე 5 სამოთახიანი ბინა კიკვიძის ბაღთან. krokobet.com გაერთე უსასრულოდ. სისუსტე და კონცენტრაციის დაქვეითება ხშირად უკავშირდება რკინა დეფიციტურ ანემიას, რაც სერიოზულ საფრთხეს უქმნის ჯანმრთელობას. ფერუმლეკი, შვეიცარიული პრეპარატი, არამხოლოდ ზრდის ჰემოგლობინის დონეს, არამედ ავსებს ორგანიზმში რკინის მარაგს, უსაფრთხოდ და ეფექტურად. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ზაფხულის საბურავის შერჩევისას ჩვენ ვითვალისწინებთ ყველა კრიტერიუმს თქვენი უსაფრთხოებისა და კომფორტისთვის. Bridgestone ეკოპიას ინოვაციური, სრულიად ახალი ზაფხულის საბურავი. ეკოპია IP300 უზრუნველყოფს უფრო მეტ გარბენს, უკეთეს მოჭიდებას გზის ზედაპირზე და საწვავის ეკონომიას. ეკოპია, ეკონომია მოძრაობაში. Bridgestone. შეიძინეთ თეკეტა მოტორსის ცენტრებში. მოემზადეთ ზაფხულისთვის ბეკოსთან ერთად. შეიძინეთ მაცივარი და საჩუქრად მიიღეთ smartphone. ისარგებლეთ 4+3 7 წლიანი გარანტიით. 2.15.50.50. Samsung-ი გირჩევთ. შეიძინეთ Samsung-ი smartphone მხოლოდ Samsung-ის ოფიციალური ჰოლოგრამით და მიიღეთ საუკეთესო შეთავაზებები. Trade-in აქციით გადაცვალე შენი smartphone ახალ ფლაგმანზე. ჰოლოგრამა გიცავს. ლიდერი საკონდიტრო სფეროში დოლჩე ვიდა. ჩვენ ვქმნით ნებისმიერი ზომისა და დიზაინის უგემრიელეს ტორტებსა და ტკბილეულს მხოლოდ ნატურალური და ხარისხიანი ნედლეულისგან. საკონდიტრო დოლჩე ვიდა. საბურთალო ვაჟა-ფშაველას 7, ვარკეთილი, ხომლელის 11, ტელეფონი 238 55 38. დოლჩე ვიდა. შენი ტკბილი ცხოვრებისთვის. გახდი მალეოს ერთგული მომხმარებელი და დააგროვე ბონუს ქულები. ყოველი გზავნილის ტრანსპორტირების ღირებულების გადახდიდან ქულების სახით პირად ანგარიშზე დაგიბრუნდებათ გადახდილი თანხის 5%. ჩვენთან შოპინგი უკეთესია. მართე სპორტული აქციები ბეტლაივზე 3+1 200% კეშბექი bet+1 აირჩიე ფავორიტი აქცია სპორტში ნებისმიერ დროს და მიიღე სასურველი ბონუსი ყოველ ბილეთზე 233 159 რადიო იმედის სარეკლამო სამსახური.
უნდა ვიცოდეთ წნევის შესახებ, ან შემოგიტია ჩაკიკმა. თუ აქტივდათ ხერხემალი ან ვერ შველით სახსრების ტკივილს. გაქვთ ალერგიული რეაქცია საკვების მიმართ. ნებისმიერ სამედიცინო თემაზე პროფესიონალი ექიმის რჩევები. ყოველ შაბათს 17 საათსა და 17 წუთზე ლაშა უჩავა რადიო იმედზე. გადაცემის სპონსორია ფრჩხილისა და კანის სოკოს სამკურნალო ავსტრიული პრეპარატი ექსოდერილი. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. მხედველობა უპირველეს ყოვლისა. გადაცემის სპონსორია გერმანული ხარისხის ნიშნით აკრედიტებული გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია. ზუსტი და სწრაფი გენეტიკური დიაგნოსტიკა უკვე საქართველოს მოსახლეობისთვისაც ხელმისაწვდომია. გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია 2052 888. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. კიდევ ერთხელ მოგესალმებით რადიო იმედის ეთერში ტალღაზე FM 105.9 დღეს ორშაბათია და ტრადიციულად 17-17-ის დროით ჯანმრთელობის დროა ჩვენ საუბრობთ ძალიან საინტერესო საკითხზე ეს გახლავთ მარხვა და დიეტა და ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ენდოკრინოლოგიის ეროვნული ინსტიტუტის ექიმი ენდოკრინოლოგი კუხიანიძე რომელსაც კიდევ ერთხელ მესალმები და დიდი მადლობა მინდა გადაცემაში სტუმრობისთვის გადაგიხადოთ სანამ მე დავსვა მომდევნო კითხვას მსმენელი ყავს მანამდე და მოусმინოთ მის შეკითხვას. მოგესალმებით, გისმენთ. გამარჯობა. ის ეგრეთ წოდებული პიგმენტური ლაქების დიახ. თუ შეიძლება რომ რითვინ კურნალო. სამწუხაროდ ჩვენი პირველი ნაწილი რომელიც დერმატოლოგიურ ნაწილს შეეხებოდა ამოიწურა და სტუმარიც წავიდა ჩვენ საუბრობთ ახლა მარხვა დიახ ეხლა სხვა ბლოკი გვაქვს ეს არის მარხვა და დიეტა ასე რომ ჩავინიშნავთ თქვენ შეკითხვას და იქნებ როგორმე შემდგომში გიპასუხოთ დიდი მადლობა ზარისთვის ეკამ ჩვენ ვისაუბრეთ მოკლედ ფიზიოლოგიურ მხარეებზე მარხვის და თუ როგორ უნდა განავიდეთ შემდგომში უკვე მარხვის შემდგომ უკვე სწორკვებაზე და აღნიშნეთ რომ ესე ვთქვათ ჩვენი ბრწყინვალე სუფრა აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულზე რა თქმა უნდა არ არის ხოლმე ხო რეკომენდებული რომ თავიდანვე მივირთვათ მაინც რა ტიპის საკვები უნდა ჩაერთოს ვთქვათ პირველ დღეს იმისათვის რომ ზიანი არ მივაყენოთ იგივე კუჭნაწლავის ტრაქტს და ზოგადად ჩვენ არ ვიგრძნოთ ცუდად თავი იმიტომ რომ მე ძალიან ხშირად ვსმენია სხვათა შორის რომ იგივე მარხვის შემდგომ ან ეგრეთ წოდებული შიმშილების შემდგომ დიდი რაოდენობით საკვების მიღების დროს ხშირად ვითარდება ხოლმე გარკვეული სხვადასხვა ტიპის პრობლემები და ხშირად სტაციონარული მკურნალობაც სჭირდებათ ხოლმე ამ ტიპის პაციენტებს ადამიანებს როგორ უნდა დავიწყოთ და დაახლოებით რა რეჟიმით ესე ვთქვათ რა გრაფიკით უნდა მივაწოდოთ ორგანიზმს სხვადასხვა ტიპის პროდუქტები. დიახ. რაც თავარი უნდა დავიწყოთ იმით რომ აუცილებლად უნდა იყოს დაცული რეჟიმი კვების და უნდა იყოს დაცული ჯერადობა. ანუ გვაქვს აუცილებლად საუზმე, სადილი, ვახშამი შესაძლებელია რომ მქონდეს 1 ან 2 წახემსება. ამ სიტუაციაში უკეთესი იქნება თუ დაუშვათ საუზმე დარჩება ისეთივე როგორიც იყო მარხვის დროს. შესაძლებელია ეს იყო რაღაც ბურღულეული, იყო ფაფა დაუშვათ და აი ამ საკვებს შეიძლება მივაყოლოთ რაღაც ან კვერცხი, ან რაღაც რძის პროდუქტი, რძის ნაწარმი. უკეთესი იქნება თუ ეს რძის ნაწარმი არ იქნება ძალიან მარილიანი და არ იქნება ძალიან ცხიმიანი. სავარაუდოდ ალბათ პირველ რიგში უკეთესი იქნება თუ კი მივიღებთ ხაჭოს. ხაჭოს ან მაწონს. შემდეგ იკვება როგორც წესი და როგორც იყო ალბათ მარხვის დროს ეს იქნებოდა რაღაც ხილოვანი წახემსება, ანუ ეს ხილი უნდა დარჩეს აუცილებლად. შემდეგ უკვე არის სადილის დრო. სადილის დროს პაციენტმა უნდა მიიღოს დიდი რაოდენობით
ბოსტნეულის პროდუქტები, რასაც ღებულობდა მარხვის პერიოდში. და აი თავშად თუ კი ეს პირველი დღე არის, არ არის აუცილებელი რომ მივიღოთ ხორცი. აი ხორცის ნაწარმი რაც შეიძლება იყოს უფრო რთულად გადასამუშავებელი. უკეთეს იქნება თუ კი მივიღებთ თევზის ნაწარმს ან რაღაც ზღვის პროდუქტებს, რომელიც არ არის ცხიმიანი, ან ნაკლებად ცხიმიანი პროდუქტები და ეს თევზი არ უნდა იყოს შემწვარი, უკეთეს იქნება თუ კი ეს იქნება ან გრილზე დამზადებული, ან იქნება მოხარშული. შემდგომში უკვე რაც ეხება ვახშამს, აი ვახშამსაც მოწოდებული იქნება რომ მივიღოთ საკმაოდ დიდი რაოდენობით ბოსტნეული ან ბურღულეული და ამ ბოსტნეულსაც შეიძლება დავაყოლოთ რაღაც მცირე რაოდენობით რძის ნაწარმი. ან სრულიადაც ეს კვება ჩავანაცვლოთ რძის ნაწარმით, რასაც შესაძლებელია ხშირად ღებულობთ ხოლმე, ანუ არის უკვე ან მაწონი, ან კეფირი, ისეთი რაც შეიცავს ეგრეთვე ლაქტობაქტერიებს, რასაც ხელს შეუწყობს იმისათვის, რომ აი ეს კუჭნაწლავის ფუნქცია მიიღოს სრულფასოვნად ჩამოყალიბებული. ანუ სწორი კვების პრინციპების დროს პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ აუცილებელი არის ორგანიზმში შევიდეს ის საკვები ნივთიერებები, როგორებიც არის ცილები, ნახშირწყლები, ცხიმები, მიკრო-მაკრო ელემენტები და ვიტამინები. მარხვის პერიოდში, მაშინ როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ მთლიანად ხორცისა და რძის პროდუქტის ამოღებაზე, რამდენად შესაძლებელი არის ამ პრინციპის დაცვა და რით შეიძლება ჩავანაცვლოთ უკვე მარხვის პერიოდში, ვთქვათ, ხორცისა და რძის პროდუქტები. აი რაც ეხება ხორცის და რძის პროდუქტებს, ანუ ძირითადი მასალა რაც შეიცავს ხორცი, უფრო ვიდრე რძის პროდუქტი, მაგრამ ეს არის ცილა. შესაბამისად, მარხვის პერიოდში არის ერთგვარი ცილოვანი დეფიციტი და რით არის ცუდი ცილოვანი დეფიციტი. ანუ ცილა არის სამშენებლო მასალა, რითგანაც შედგება ნებისმიერი უჯრედი და კუნთოვანი სისტემა, რა თქმა უნდა, და თუ კი ჩვენ ცილოვან პროდუქტს არ მივიღებთ, ამ შემთხვევაში ეს ცილოვანი ჩვენი ქსოვილებიც განიცდიან დაშლას, იმიტომ რომ ორგანიზმმა მაინც ეს ცილა უნდა მიიღოს აუცილებლად. მარხვის დროს შეგვიძლია ჩავანაცვლოთ მცენარეული ცილოვანი პროდუქტებით. საქართველოში ყველაზე პოპულარული და ყველაზე გავრცელებული არის ლობიო. რა თქმა უნდა, ვიცით რომ ლობიოში არის საკმაოდ დიდი რაოდენობით ცილა. ესევე შესაძლებელია მიიღოს სოიოს პროდუქტები, რაც ეხლაც არის დიდი რაოდენობით ქართულ ბაზარზე და ამ სოიოს პროდუქტებიდან შედგება შესაძლებელია დამზადდეს სხვადასხვა კერძები. და სოკოს აუცილებლად კი, თუ კი აქვთ პაციენტებს სოკოს. ხო, ხშირად პაციენტები არ არის სოკოს მოყვარულები, ვთქვათ, რაღაცა გარკვეული პრეტენზიები აქვთ ხოლმე აღნიშნულთან დაკავშირებით. და სანამ გადავალთ უკვე მეორე ნაწილში, ჩვენ ვისაუბრებთ უკვე დღეს დაიწყო არამართლმადიდებლური მუსლიმური მარხვა, რამაზანი, სადაც ბევრად უფრო განსხვავებული, ესე ვთქვათ, პრინციპები არის ჩვენი მარხვისგან განსხვავებით და ამაზე ვისაუბრებთ უკვე მეორე ბლოკში, რამდენად უქმნის ეს ჯანმრთელობას საფრთხეს და რა პრინციპები უნდა დავიცვათ სწორკვებასთან მიმართებაში. ამ დროს ასე რომ დაგვეულოდეთ რამოდენიმე წუთში ჩვენ ისევ რეკლამის შემდგომ დაგიბრუნდებით. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. რა უნდა ვიცოდეთ წნევის შესახებ? ან შემოგიტია ჩაკიკმა. თუ აქტივდათ ხერხემალი ან ვერ შველით სახსრების ტკივილს. გაქვთ ალერგიული რეაქცია საკვების მიმართ. ნებისმიერ სამედიცინო თემაზე პროფესიონალი ექიმის რჩევები. ყოველ შაბათს 17 საათსა და 17 წუთზე ლაშა უჩავა რადიო იმედზე. გადაცემის სპონსორია ფრჩხილისა და კანის სოკოს სამკურნალო ავსტრიული პრეპარატი ექსოდერილი. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას, გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. მხედველობა უპირველეს ყოვლისა. გადაცემის სპონსორია გერმანული ხარისხის ნიშნით აკრედიტებული გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია. ზუსტი და სწრაფი გენეტიკური დიაგნოსტიკა უკვე საქართველოს მოსახლეობისთვისაც ხელმისაწვდომია. გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია 2052 888. რეკლამა რადიო იმედზე.
ითამაშე კრისტალ ბეტზე ჩემპიონთა ლიგისა და ევროპა ლიგის კვირებში. დააგროვე გათამაშების ბილეთები და მოიგე 9 Toyota Prado-დან ერთ-ერთი და 300,000 ლარიანი საპრიზო ფონდის წელი. კრისტალ ბეტი. უდამ ნომერი პირველი. ნევროზალი მოგიხსნით ამ პრობლემებს. უხასიათობა, შფოთვა, ნევროზი, მოუსვენრობა, გაღიზიანება, ძილის მოშლა, ემოციური დაძაბულობა და სტრესისგან გამოწვეული სხვა ნებისმიერი მდგომარეობა. ნევროზალი მოგიხსნით სტრესთან დაკავშირებულ პრობლემებს და დაგიბრუნებთ ცხოვრების ხალისს. ნევროზალი დამზადებულია საფრანგეთში. გამოყენების წინ გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. არ გააჩერო ავტომობილი. მოამზადე ზაფხულისთვის. შეიძინე მაკფაუერის აკუმულატორის 74 ლარიდან. და ზოგადად დრო ისარგებლე აკუმულატორის ადგილზე მიტანა მონტაჟის სერვისით უფასოდ. თეგედა შენთან ერთად საქართველოსთვის. 2-26-44-44. ტეკ დათვალიერება გიწევთ? დაზღვით ავტომობილი მარტივად და სწრაფად PSP დაზღვევაში და მიიღეთ საჩუქრად ტეკ დათვალიერება ყოველგვარი დამატებითი ხარჯების და შეზღუდვების გარეშე. PSP ავტოდაზღვევა, ყველაზე კომფორტული ავტოდაზღვევა. 22 აპრილიდან 8 კვირის განმავლობაში ლიდერბეთი გაძლევს შესაძლებლობას უფასოდ მოიგოთ უამრავი საჩუქარი და ბინა ბათუმში. დიახ, სრულიად უფასოდ, შენი ინტუიციის და ცოდნის ხარჯზე. გააკეთე შენი პროგნოზი ყოველდღიურად. მოხვდი ყოველდღიურ და ყოველკვირეულ ლიდერბორდში. მიიღე წილი 150,000 ლარიდან და სუპერ პრიზები: 4 iPhone X, 4 MacBook და 4 ბინა ბათუმში. ლიდერბეთი. გამოსცადე შენი შესაძლებლობები. კატარაქტის ოპერაციიდან სულ რამდენიმე საათში მაქსიმალური მხედველობა როგორც შორ, ისე ახლო და საშუალო მანძილზე. ამას უზრუნველყოფს კატარაქტის ქირურგია ფემტოწამობრივი ლაზერით და კომპანია ცაისის და ალკონის ტრიფოკალური ბროლი. მხოლოდ ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჩი. ტელეფონი 2-123-123. Unlimited jackpotები ბეთლაივზე. საპრიზო ფონდი 5 მილიონი ლარი. 4 აპრილიდან გაიათმაგე EGT-ის ჯეკპოტები ან მიიღეს საჩუქრად ავტომობილი. ბეთლაივი, გაერთე შენს გემოზე. საუკეთესო პირობები ბაზის ბანკისგან. იპოთეკური სესხილარში მხოლოდ 7.77%-დან, ეფექტური 9.3%-დან. შეიძინეთ, ააშენეთ, გაარემონტეთ თქვენი ოცნების სახლი ბაზის ბანკის იპოთეკური სესხით. ახალი სპორტი კროკობეთისგან. სწრაფი, თანამედროვე, მომხმარებელზე მორგებული გემბლინგ სივრცე შენი კომფორტისთვის. crocobet.com. გაერთე უსასრულოდ. 2-3-3-105-9. რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. არასრული საათის სპონსორია ტეტესეპტი. რა უნდა ვიცოდეთ წნევის შესახებ? ან შემოგიტია ჩაკიკმა? თუ აქტივდათ ხერხემალი ან ვერ შველით სახსრების ტკივილს? გაქვთ ალერგიული რეაქცია საკვების მიმართ? ნებისმიერ სამედიცინო თემაზე პროფესიონალი ექიმის რჩევები. ყოველ შაბათს 17 საათსა და 17 წუთზე ლაშა უჩავა რადიო იმედზე. გადაცემის სპონსორია ფრჩხილისა და კანის სოკოს სამკურნალო ავსტრიული პრეპარატი ექსოდერილი. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. მხედველობა უპირველეს ყოვლისა. გადაცემის სპონსორია გერმანული ხარისხის ნიშნით აკრედიტებული გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია. ზუსტი და სწრაფი გენეტიკური დიაგნოსტიკა უკვე საქართველოს მოსახლეობისთვისაც ხელმისაწვდომია. გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია 2052 888. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. კიდევ ერთხელ მოგესალმებით რადიო იმედის ეთერში ტალღაზე FM 105.9. დღეს ორშაბათია და გადაცემა 17-17-ის დროით ჯანმრთელობის დროა. მე ლაშა უჩავა გახლავართ და ჩვენი დღევანდელი თემა მეორე ბლოკის თემა გახლავთ მარხვა და კვება, დიეტა, ანუ სწორი კვება, თუ როგორ უნდა გადავიდეთ მარხვის პერიოდში სწორ კვებაზე, ისე რომ ზიანი არ მევაყენოთ ჩვენს ორგანიზმს და აგრეთვე როგორ უნდა ვიკვებოთ მარხვის პერიოდში, იმისთვის რომ ასევე ზიანი არ მევაყენოთ ჩვენს ორგანიზმს და მარხვა იყოს როგორც ჩვენი სულიერი, ასევე ფიზიოლოგიური განწმენდისათვის და ჩვენ ვახსენეთ
ეკა ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ ენდოკრინოლოგიის ეროვნული ინსტიტუტის ექიმი ენდოკრინოლოგი ქაუტონი ეკა კუხიანიძე, რომელსაც კიდევ ერთხელ მივესალმები. ჩვენ ვახსენეთ, რომ დღეს დაიწყო მუსლიმანებისათვის, ესე ვთქვათ, მარხვის პერიოდი, რომელსაც ქვია რამაზანი იგივე. სადაც მართლმადიდებლური, ესე ვთქვათ, წესებისაგან ძალიან განსხვავებული წესები არის ამ დროს და ფაქტიურად მთელი დღის განმავლობაში ისინი არღებულობენ საკვებ პროდუქტს და მათ შორის არც წყალს, რაც ესე ვთქვათ, ძალიან რთულია. მე ვთვლი ფაქტიურად, მე თუმეტეს ახლა საქართველოსთვის ეს შეიძლება არ იყოს იმდენად რთული, ვინაიდან და რადგანაც ამ პერიოდისთვის განსაკუთრებული სიცხები არ აქვს, მაგრამ თუ ჩვენ საუდის არაბეთს ან აფრიკას, სადაც ვთქვათ მუსლიმანების რაოდენობა ჭარბობს გავითვალისწინებთ, იქ ამ პერიოდისათვის ძალიან მაღალი არის ტემპერატურა და ფაქტიურად წყლის გარეშე მათთვის გაუწყლობის რისკი ძალიან მაღალი არის. რამდენად სწორად მიგაჩნიათ ორგანიზმისათვის, როგორც ექიმს აღნიშნული, ესე ვთქვათ, პრინციპი. ეს არის უდიდესი სტრესი ზოგადად ორგანიზმისთვის, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, რომ ადამიანი მზის ამოსვლიდან მზის ჩასვლამდე აიძულებული არის იყოს საკვების და სითხის გარეშე. მით უმეტეს თუ კი გავითვალისწინებთ, რომ უკვე გაზაფხული არის, ზაფხულს უახლოვდებით და აი დღის მზიანი დღის სიხანგრძლივე უკვე გაზრდილია, ძალიან მცირე პერიოდი არის იმისათვის, რომ ადამიანმა მიიღოს საკვები და სითხე და პირიქით აი ეს პერიოდი, როდესაც ის არის სითხის გარეშე და საკვების გარეშე არის გახანძრივებული. რა ხდება ალბათ, როდესაც ესეთი ადამიანი ელოდება მზის ჩასვლას, მივა სახლში, დაღლილი, მშიერი ყურვალე და რა თქმა უნდა იქ უკვე არანაირ კვების პრინციპებზე ალბათ აღარ არის რეალურად საუბარი. იმიტომ რომ ეს უკვე არის ალბათ ინსტინქტიც და თავდაცვის რაღაც მომენტებიც. და ძალიან რთული არის ესეთი ხალხისთვის აი რაღაც პრინციპების დაცვა. თუმცა თუ კი ესეთი პაციენტები არ დაიცოვენ არანაირ აი კვების პრინციპებს, სითხის მიღების პრინციპებს, შესაძლებელი არის ძალიან მარტივად ესენიც აღმოჩნდნენ რამე სტაციონარის პაციენტები. ამიტომ თუ კი ესეთი პაციენტი მომართავს ჩვენს კლინიკას, ჩვენს ვასწავლით ზოგადად როგორ შეიძლება ეს პროცესი ესე ვთქვათ, მართოთ და დავიცვათ თავი სხვადასხვა ზიანისაგან. გარდა იმისა, რომ ვთქვათ, კუჭნაკლავის ტრაქტზე იქნება ეს და ფსიქოემოციური სტრესი იქნება ადამიანისათვის, თვითონ სიმაძღრეც გარკვეულწილად უძილობის ერთ-ერთი განმაპირობებელი ფაქტორი არის, რომელმაც შეიძლება ცილის პროცესებიც დაარღვიოს და მთელი დღის განმავლობაში შემდგომში ამან გამოიწვიოს საკვების და წყლის დეფიციტთან ერთად კიდე ენერგიის დეფიციტი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მე რამდენადაც ვიცი, საქართველოში ესე არის ყოველ შემთხვევაში, საქართველოში მცხოვრები მუსლიმებისთვის საღამოს 9 საათზე შეუძლიათ მათ საკვების მიღება, იმიტომ რომ ამ პერიოდისთვის მაშინ ჩადის მზე და დილის 5 საათზე შეუძლიათ მხოლოდ საკვები. ანუ უпростоრად საღამოს 9 საათიდან დილის 5 საათამდე შუალედში შეუძლიათ მათ საკვების მიღება, მაგრამ ალბათ ყოველ შემთხვევაში არ ვიცი, ხა ვთქვათ, დღეღამის რეჟიმს ისინი ვერ შეიცვლიან სხვადასხვა სამუშაო გრაფიკის გამოც და 9-დან 5-მდე შუალედში ძინავთ კიდეც ალბათ, ხო? და ფაქტიურად ორჯერ გამოდით დღის განმავლობაში კვება და ისიც ღამის საათებში. რამდენად არის ეს რისკი, იგივე ვთქვათ, სიმსუქნის განვითარების და იგივე შაქრიანი დიაბეტი ტიპი 2-ის განვითარების, მაშინ როდესაც ირღვევა გარკვეული მეტაბოლიზმი ჩვენს ორგანიზმში. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში რისკი იზრდება ალბათ აი 10 მაგათ უფრო, მით უმეტეს ეს ხომ ხდება ხანძლივი პერიოდი, ეს არის 40 დღის განმავლობაში, როდესაც ადამიანი ძირითადად იკვებება ღამის პერიოდში, მით უმეტეს იკვებება უფრო მძიმე საკვებით, ვიდრე ალბათ სხვა დროს იკვებება იმისათვის, რომ ეყოს ენერგია შემდეგი დღისთვის. ეს კვების პერიოდები ინაცვლება ალბათ ძილის პერიოდებად და ანუ გამოდის, რომ ეს ყველა ნივთიერებათა ელემენტები, რაც ადამიანი მიიღებს აი ამ კვების დროს, ძალიან მარტივად და ლამაზად ლაგდება ცხიმოვან ქსოვილში.
მომაქსავილში, როდესაც ეს ჩალაგდება, აქაც ვიცით უკვე რომ ინსულინის რაოდენობებიც იზრდება, მით უმეტეს თუ კი ეს დავაყოლებთ აი ამ სრულფასოვან სადილს რაღაც კბილეულს, მით უმეტეს ეს ყველაფერი ღამის პერიოდში, როდესაც უკვე ნივთიერებათაც არის შენელებული და ორგანიზმი არის მზად იმისთვის, რომ დაისვენოს და არანაირი წესით აი ეს კუჭნაზლავის ფუნქციაც, ტრაქტიც ეს ყველაფერი არის უკვე შენელებული, ეს რა თქმა უნდა ზრდის ძალიან ბევრად რისკებს ამ პაციენტებისთვის და რამოდანის შემდეგ ვიცით კიდევაც რომ არის აი ეს გართულებები, არის შაქრიანი დიაბეტის დეკომპენსაციაც, ძალიან რთული არის აი ეს რამოდანის პერიოდში დიაბეტი ტიპი 1 პაციენტების მართვა, ძალიან რთული არის და ანუ ხშირად ხდება ხოლმე რომ აი ამ პერიოდში წავდება ძალიან ბევრი სხვა დაავადებაც. თუმცა აქვე უნდა აღვნიშნოთ ისიც რომ მსგავსი ტიპის დაავადებების დროს იმათი სულიერი მოძღვარიც რა თქმა უნდა უშვებს ხოლმე რომ გარკვეული ესე ვთქვათ გამარტივება მოახდინონ ხოლმე მარხვის, მაგრამ ხშირ შემთხვევაში თვითონ პაციენტები არიან ხოლმე უარზე რომ ვთქვათ რაღაცის უფლება დიახ შეიმსუბუქონ მათ ეს ტანჯვა თუ შეიძლება ესე ვუწოდოთ მისი თავიანთი სულისათვის და ურჩევნიათ ხოლმე რომ რაღაცა გარკვეულწილად აი ამ დაავადებების პროვოცირება მოხდეს ვიდრე დაარღვიონ მარხვის პერიოდი. ანუ ეს რამადანი რაც ალბათ სულიერი რწმენისთვის და სიმტკიცისთვის ძალიან ბევრს ნიშნავს ალბათ, მაგრამ უკვე ზიანი ადგება უკვე ჯანმრთელობას. ამ დროს რამდენადაც ვიცით, ჩვენ აკრძალვა კონკრეტული საკვები პროდუქტების არ არის, მათ უკვე შეუძლიათ, ვთქვათ, განსხვავებით მართლმადიდებლური მარხვისგან მიიღონ ხორციც, ტკერძის ნაწარმიც, ტკბილეულიც, ცხიმიანიც და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. და აქედან გამომდინარე ალბათ რისკები ბევრად უფრო იზრდება აი ამ დაავადებების გართულებების, რაც თქვენ ახსენეთ. მათთან როგორ ხდება ხოლმე შემდგომში, მარხვის დასრულების შემდგომ, იმის გამო რომ ვთქვათ, არ არის აკრძალვა საკვები პროდუქტების, ბევრად უფრო მარტივია გადასვლა, ვთქვათ, სწორი კვების რეჟიმზე თუ მაინც რადგან დღის რეჟიმულობა და ჯერადობა დარღვეული იყო, ამასაც გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. იცით რა არის პირველ რიგში მაინც მივუწოდებ პაციენტებს, ვინც იცავს რამოდანს იმას, რომ როდესაც არის ეს პერიოდი, მაშინაც ვეცადოთ აუცილებლად რომ დავიცვათ ჯერადობა. ანუ მე რამდენადაც ვიცი, აი რამოდანის პერიოდში არსებობს ესეთი კვების სახელწოდებებიც არის იფტარი, რომელიც არის აი საღამოს პირველი კვება და არის მეორე კვება, რომელსაც ქვია სუხური, აი უკვე დილისკენ, როდესაც ბოლო არის. და შუალედში არის შესაძლებელი ამ პაციენტებმა გააკეთონ პატარა წახემსება. აქედან გამომდინარე, აი ეს ყველა ის ნივთიერებათა ელემენტები, ვიტამინები, ნუტრიენტები, რაც ადამიანმა უნდა მიიღოს დღის განმავლობაში, შესაძლებელია გავანაწილოთ თანაბრად აი ამ სამ კვებაზე. აუცილებლად გავითვალისწინოთ ის, რომ უნდა მიიღონ სათანადო რაოდენობა წყლის და გავაკეთოთ გაუწყლოვანების პროფილაქტიკა და გაუწყლოვანების პროფილაქტიკა რა შეიძლება რომ გავაკეთოთ, ხო? ანუ პირველ რიგში მივუწოდებთ პაციენტებს რომ შევზღუდოთ მარილიანი პროდუქტი, შევზღუდოთ მარინადები, კონსერვანტები, რაც პირიქით უფრო მოგვაწყურებს და შესაბამისად მეორე დილას იქნება ძალიან რთული დღე, როდესაც ისედაც გაუწყლოვანება არის და ეს მარილიანი საკვები უარესად კიდევ წყალს გვანდომებს. აუცილებლად უნდა გამოირიცხოს ამ პერიოდში ტკბილეულის მიღება, ვინაიდან ესეც გაგვიზრდის შაქრიანი დიაბეტის რისკის განვითარებას, ესეც გლუკოზის რაოდენობა სისხლში ისედაც მოგვიმატებს და ტკბილეულიც ვიცით რომ აქვს ის თვისება რომ ითხოვს უფრო მეტ სითხეს. ამიტომ აი ეს რაღაც ჯგუფი პროდუქტების აუცილებლად უნდა იყოს ამოღებული რაციონიდან და დანარჩენი საკვები პროდუქტები თანაბრად იქნება განაწილებული აი ამ სამი კვებისთვის. აუცილებლად უნდა მიიღონ აი პირველი კვება, როდესაც არის ეს იფტარი, კვება უნდა დაიწყოს წვნიანით, იმიტომ რომ აი წვნიანი უფრო მარტივად
უფრო მარტივად შეიწოვება ნუტრიენტები ორგანიზმის მიერ და პლუს კიდევაც ამზადებს კუჭს და კუჭნაწყალს იმისთვის, რომ უკვე ცოტა სხვა პროდუქტიც მიიღოს, უფრო მძიმე, დაუშვათ ხორცეული პროდუქტი და ესე შემდეგ. და თუ კი ადამიანი აი ამ რამადანის პერიოდში დაახლოებით ესე იკვებება და არა აქვს აი ეს რაღაც დიდი ულუფები, არ არის ეს ყველაფრის არევა და ერთად მიღება, მაშინ უფრო მარტივი ხდება გამოსვლა აი ამ მდგომარეობიდან და ესეც უფრო გადავანაწილებთ ხოლმე დღის პირველ ნახევარში, განმავლობაში აი ამ პროდუქტებს ყველაფერს და შემდეგ თანდათანობით ავწდებით აი ამ ღამის პრობლემებს და ბოლოს ესეთი კითხვა რა იქნება ესეთი მესიჯები, რაც დასამახსოვრებელი იქნება ჩვენი მსმენელისთვის, რა პრინციპები უნდა დავიცვათ, ანუ ესე ვთქვათ, რაღაცა ოქროს წესები, მარხვის შემდგომი კვებისთვის. ნუ პირველ რიგში, აი, რასაც ვუწოდებთ პაციენტებსაც და მე თვითონაც ვთილობ ამ პრინციპით ვიცხოვრო, არის რეჟიმი. ზოგადად კვების არის ჯერადობა კვების და ამ რეჟიმს თუ ვიცავთ, უფრო მარტივი ხდება აი ამ პროცესების კონტროლი, ანუ რომ არ მივიღოთ ზედმეტი საკვები და ესეც არ გადავიდეს რაღაც ზედმეტობაში და აუცილებლად უნდა იყოს დაცული წყლის ბალანსი, ანუ წყალი უნდა მივიღოთ სათანადო რაოდენობით, თუ კი არ არის თირკმლების დაავადებები, სადღაც 1 ლიტრე ნახევარი სითხე წყლის სახით აუცილებლად ყოველდღიურად უნდა იყოს მიღებული. რა თქმა უნდა, შესაძლებლობებიდან გამომდინარე, აუცილებლად ყველა ინგრედიენტი უნდა იყოს საკვებში, უნდა იყოს ცილა, უნდა იყოს ნახშირწყალი, უნდა იყოს ცხიმი, ხილი, ბოსტნეული და ესე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა ეკა გადაცემაში სტუმრობისათვის. მე კი მსმენელებს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ ენდოკრინოლოგიის ეროვნული ინსტიტუტის ექიმი ენდოკრინოლოგი ქალბატონი ეკა კუხიანიძე, რომელიც საუბრობდა მარხვასა და სწორი კვების პრინციპებზე. მე კი ამ ინფორმაციით გემშვიდობებით და მომავალ ორშაბათს შემოგირდებით ისევ ძალიან საინტერესო და აქტუალური საკითხებით მედიცინის სფეროში. თქვენ კი წარმატებულ კვირას და ბედნიერ საღამოს გისურვებთ. გადაცემა შეიცავს